Mi ასეთი შემოსვლა მიყვარს. Მოგესალმებით ყველას, მეგობრებო. Ძალიან მაგარი ამბავი მინდა გითხრათ, ნუ კი ხედავთ მე და დარა დღეიდან გაუძღვებით კონტენდერ ლიგას. Ტაში მეგობრებო. Დღეს რა გველოდება? Ძალიან მაგარი 9 ბრძოლა გველოდება დარა და იქიდან 3 იქნება შიშველი მუშტებით. Მოდი მოუწოდოთ გამას მებრძოლებს, მიბაძეთ კონტენდერ ლიგის მებრძოლებს. Ar da uitați-vă! Mem goni drua da uitați-vă! Ce ni maqurebeli goni zada? Da! Minda gamo uitați-vă! Da! Ce ni ringze arvat gino? Irueli cuili! Imedia bice bim zadarian! Da to pirț halawa! მოგესალმებით მეგობრებო, კონტენდერ ლიგის მესამე ივენტიდან. დღეს თქვენთან ერთად მე წავიყვან მე აკაკი ჩადუნელი ივენტს და გიორგი ტაბატაძე. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მაგარი სანახაობა გველოდება წინ. დათო ებრძვის ცოტნე არჩუაძე. გამოვიდა პირველი მებრძოლები გამოვიდა. ეს ბრძოლა გამართება 70 კილოგრამ ტონის კატეგორიაში. Tumca, მაყურებელს მინდა შევახსენო, ცოტნე დაიწყებს ამ ბრძოლას მინუს ქულებით, სამივე რაუნდში ეწერება მინუს ქულა. ეხა ჩვენ რინგზე შემოვა მსაჯი, მანამდე წარვადგენ ჩვენ კომენტატორებს, კამერებში დაინახავთ ცნობილი ბიჭები, ჩვენი გამას რინგზე გამოცდილი ბიჭები. Akaki და გიორგი წაიყვანენ დღეს ჩვენ ბრძოლებს. Ერთი ტაში მეგობრებო, ერთი ტაში. Საც ველოდებით და ვიწყებთ ბრძოლას. Შეგახსენებთ რომ ძალიან მაგარი ბრძოლები გველოდება, ბიჭები გუშინ პრესკონფერენციაზე შეთანხმდნენ რომ იბრძოლებდნენ შიშველი მუშტებით. Პირველი წვილი არა, თუმცა ბოლო სამი წვილი იბრძოლებს შიშველი მუშტებით. მზად ვარ. მე მგონი მზად ვარ, მე მოუცილდები აქაურობას, ლევან. Როგორც ვიცით მეგობრებო, ცოტნე იწყებს სამივე რაუნდს მინუს ქულით, იმიტომ რომ წონა ვერ ჩააბარა. ეხლა კი ნოკაუტის თუ არის გამოსული თამამად უნდა უთხოს. Finish-ში ან უნდა გადაუარო სამი რაუნდი ისე მოწამოიღოს რომ ერთადერთი შანსი შეიძლება იყოს. პატივისცემა მებრძოლებში გამოიხატა. თუმცა გამოუცდელი ბიჭები არიან და ნახოთ როგორ წაიყვანს ისე. კი, ეგ შეიძლება იმის ბრალიც იყოს რომ არ ვიცით ვის რა ბაზა აქვს. აი ეხა დაიწყო კონტენდერ ლიგის პირველი ჩხუბი. ოო! აი ზუსტად აი შვენიერი ნოკდაუნი. Როგორც პირველი ივენთი, უკასრავად, როგორც მეორე ივენთი კონტენდერ ლიგის, ესე ზუსტად ისე დაიწყო პირველი ჩხუბი, ეხა ცოტნე გადავიდა. შეტევოთ ბიჭები, ძალიან კარგი შეტევაზეა, ეხა იყოს, დაწვაში, დაწვაშია მთლიანად, დათო ეხლა და ცოტნე გადავიდა შეტევაზე. უკებით გადადიოდა შეტევაზე. გადავიდა ბრძოლა, მეგობრებო. კლინჩია ეხა ბრძოლა. ცოტნე ეხლა აქტიურად უტევდა. პირველი ნოკდაუნის შემდეგ კარგად კი, ნამდვილად კარგად დაბრუნდა ცოტნე. კარგად დაგხვდა, მაგრამ აი ეს უკანა დათოს ძალიან კარგია და კარგად დამუშავებული. უბრალოდ აი ეთყობათ კიდევაც მებრძოლებს რომ გამოუცდელები არიან, რადგან აქ უფრო ბრძოლას ის წაიყვანს, რომელიც კარგად გადაანაწილებს ჩემი აზრით ენერგიას, მართალი ხარ. მაგრამ ეხლა აქ უკვე ისეთ ორთა ბრძოლას ხედა რომ ენერგიის გადანაწილება აქ ნაკლებად ხდება, ბიჭები ორიენტირებულები არიან იმაზე რომ ერთმანეთის დაზიანებაზე და ერთმანეთის დანოკდაუნებაზე და ნახოთ ეხლა აი ცოტნე სხვათა შორის ძალიან გაშლილად შედის არჩვაძე, მინდა გითხრა შეიძლება ისე ვის უკანა ისე უკაფოს.
magram ცოტნე მინდა აღვნიშნო რომ პირველი ნოკდაუნის შემდეგ ძალიან კარგად დაბრუნდა და ძირითადად აი ეხა კარგად აიცილა ცოტნე კარგად აიცილა მაგრამ აი ეს არის გამოუცდელობა ხელებს როდესაც იქნევენ თავის მოქნეულ ხელს მიყვებიან და რატო ძალიან დაბლა ხრისტოს დაბლა და ეხა ძალიან კარგი და კარგმა გაუტარა შეტევაზე კლინჩი არიან ეხა ბიჭები ცოტზე კარგად ემუშავება ცოტნე მუშაობს კლინჩი თუ ვერ გააკეთე მეფეს ლევანი მათ გააშველებს და ასეც მოხდა დისტანციაზე დგანან ეხა ბიჭები ბოლო 10 წამია დარჩენილი და არ მგონია ვინმე მგარისკოს და ესეც გავამხნევოთ გავამხნევოთ ბიჭები ძალიან კარგი პირველი რაუნდი იყო 10 როა კი კი შეიძლება შეიძლება ფრეც მაგრამ მე ვერ ვიტყოდი რომ ცოტნე არის უშანსო. ნოკდაუნის შემდეგ ძალიან კარგად გადაუდა შეტევაზე, კარგი სისწრაფე გაჩვენა პირველ რაუნდში. ნახოთ ეს სისწრაფე როგორ შეჩება შემდეგ ორ რაუნდში. თავ ფიქრობ იმასაც რომ ცოტნე ესე ვთქვათ ფიზიკურად უფრო ძლიერია დათოსთან შედარებით, იმიტომ რომ თითქმის ყველა კლინჩი აჯობა კარგად ეჭირა და კარგად უკვდა კლინჩი და დისტანციაზე ბევრად კარგად ემუშავა არჩვაძე, ბევრი დარტყმები გაუტარა, კლინჩიც კარგად ემუშავა. ნახოთ ახლა კუთხეები როგორ დარჩევა დარიგებს მისცემ და საერთოდ კუთხეების შემდეგ უფრო მობილიზებულები გამოდიან ხოლმე მებრძოლები რაუნდში. კუთხე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბრძოლის მიმდინარეობისას, იმიტომ რომ ისინი გარედან უფრო კარგად ხედავენ რა მინუსები გაქვს შენ ბრძოლის მიმდინარეობისას და განახლდა ახლა მეორე რაუნდი, ისევ გადავიდა დათო შეტევაზე, მაგრამ აი როგორც თქვით კლინჩი ისევ ჯობნის ცოტნე ჯანის ხარჯზე, მაგრამ დათოც უბრუნებს დაკვეთს არ არის პასიური კლინჩი. კი, მართალი ხარ, ესე კლინჩი ვერ მოაგებინებს მას ჩხუბს, იმიტომ რომ სამივე რაუნდი მინუს ქულით უნდა დაიწყოს. აშველა ახლა ლევანმა ეს არაფრის მომცემი კლინჩი იყო. ნოკაუტი უნდა ეძებოთ ცოტნე ყველა დარტყმაში და ან ისეთი ზიანი რომ უკარ გააგზავნოს. აი, აი, ახლა შორიდან იქნევს დათო ხელებს, ძირითადად ვერ აღწევს მისი დარტყმული მიზანში, მაგრამ ახლა კარგად უჭირავს. აი, ახლა აი, წაიქს, ახლა კარგად ეჭირა დათოს კლინჩი ცოტნე და კარგადაც უტყავდა. აი როგორც აღვნიშნეთ, დაღლილობა შეეტყო დათოს მითუმეტეს, გამოუცდელი ბიჭები არიან და ენერგიის გადანაწილება მაინც ვერ მოახერხეს. დათოს არსად არ ეჩქარება. დავამხნევოთ ბიჭებს. დათოს მხარეს. დათოს წისქვილზე ასხავს რო ნამდვილად წყალს, იმიტომ რომ დათოს ბევრად კარგი წნომი აქვს და აი ახლა არ უნდა გაჩერდეს აქ. ცოტნე არ უნდა გაჩერდეს, იმიტომ რომ მინუსქულებით აქ გაწყობილა. თუ არეაქტიურებს რა თქმა უნდა ეს მისთვის ძალიან ცუდი იქნება და ჩხუბს წააგებინებს. კლინჩი აი ხა ბრძოლა გადასული და ცოტნე კარგად უტყავს, კარგად უჭირავს, მაგრამ ნუ ლევანმა გააშველა ისინი. ცოტნე უნდა იმუშაოს დისტანციაზე და სუნთქვა კონტროლოს. აი კარგი ჯები დაახვედრა ეხლა ცოტნე დათო როდესაც აი კიდევ ერთი ჯები ძალიან კარგი ჯებები იყო. კარგად გაუტარა ეს ორი დარტყმა და ისევ კლინჩია ბრძოლა. როგორც ხედავთ მებრძოლებს დაღლილობა შეეტყოთ. ეს ალბათ მათი გამოუცდელობის და ესე ვთქვათ მომზადებლობის ბრალი შეიძლება იყოს. ორივე მძიმე სუნთქავს. კი ორივე ხმობს და ესე ხობა. აი პუბლიკა ჭირდება, პუბლიკა ნამდვილად ჭირდება, პუბლიკა გავამხნევოთ, გავამხნევოთ ბიჭები. პუბლიკა ჩხუბის დროს, კი, ჩხუბის დროს ძალიან დიდ მოტივაციას აძლევს მებრძოლებს შემართება. მოგვიგოცნება მესამე რაუნდში. არჩევნებს არაფერი აქვს დასაკარგი და ეხლა მესამე რაუნდში მითუმეტეს ცოტნეს არაფერი არ აქვს დასა აი აი ზუსტად ამას ვიცახოთ არაფერი არ აქვს ცოტნეს დასაკარგი მესამე რაუნდში მითუმეტეს კარგად უჭირავს ეხლა კლინჩი ემუშავება დათოს უბრუნებს დარტყმებს პასიურად არ არის მაგრამ ლევანი დიდი ალბათობით ისევ გააჩერებს და ასეც მოხდა აბეკოტიც უნდა შევიდეს არჩევაზე ჩემი აზრით აი აი ეხლა შეუძლია ცოტნეს მაგრამ არა დათომ დაიჭირა ისევ საკიდან შეუძლია დათომს გაუთუ ხელი აქ გაჭედილი ხელი აქ დაჭერილი დათოს მაგრამ წესით გამოიღებს ეხლა ამ წესს და აი აი ზუსტად ეხლა გამოიგო ეს ხელი და დაიწყო მუშაობა მაგრამ ცოტნე უნდა შემოტრიალდეს ძალიან ცუდ პოზიციაში აი ეხლა
Daglilia, dato. Dato. Imitu asca da sim. Vai. Ubrala droga. Ubrala droga. Aos martalia da dro nam dulat dato zemu shops. Da, chod zemu. Ai, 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 carbi jebi. Oi, facot nesta. Dato, dato. Iți lăsi să da. Ai, zalian carbi overhandi gar. Ai, fla. Chod nesta. Dato. Ai, nagda ce mi-a dat este. Ii nam dulat, nam dulat dro. Gai nagda ești cu. Magram cer. Ჩხუბის ბოლომდე დროა დარჩენილი და ისიც აღნიშნოთ რომ ჩხუბის დროს არავინ არ იცის რა მოხდება. Შეიძლება უბრალოდ ერთმა ლაკი პანჩმა დაამთავროს ყველაფერი. Ერთი სწორი დათვა ნიკაპში და დება, მაგრამ დათოს როგორ ხედავ ეხა წარბი გაუსკდა და ეს რომელი დარტყმის შემდეგ იყო კარგად ვერ დავიდა, შეიძლება შეჯახების შემდეგაც გაუსკდა დათოს წარბი, მაგრამ ai cargat îți lipsește cadă tot dar trebuie să tot ne munda garis cos ce mi-a zis la pe unda chadă și mizanși ikneb doctor Sofoji moito ai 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 justa de ar unda cerdebodes ehla tot ni ar unda cerdebodes araferi ara dasakar da ai mesame raundiț damtavda da tipi arba dasrulda dasrulda megobrebo da topis tsela tsela sami raundi ehla davelodot sajebis gadaqvetilebas da gamo vaulinot gamarjobul. Da, am brzolași, camarjoe bulia, dato, pirțhelaua! Miulosot, dato, camarjoe ba! Miulosau! Zalian kargi brzola chatares, bicema, miuhedaua, timisa, ro, muștikriui, cesepși, cesepi, tisini, gamo, ustelebiarian, tumca, ce ni s-a burat o bistoare, magistru sa, dar era mic, o navice, magam o stileba. Ava, Rogoria, cam a zborblebi, mă guc evi emoție. Au, iasoreș. Apirep, kide, chups. Mă gata, da, glubă, șeget, oda. Aș care ad mumza de vas, chude, buc, ete, sto. Ar ghiot sau mogeba. Da, Argi, arda că mi-și dă bevit, mi-i dă rău. Argi, bici, har, eu argi, ședa, isa, modi, mi-i dă. Mă ore, sculi, abă, vin cu os. Gavam, hneut, gavam, hneut. Ideerti, zalian, argi, bzola, mi-i arvat gino, da zalian, argi, bici, eps, mi-i dă uhmo, ce în sabura uepsi. Giga, tabu ca șuili, te tucut, heși, megobrego. Tași, tași, gavam hneot, mă bzol. Giga ebrduis, zalian kargbits, 60 kg onti kategoria shegakhsenebt. Shavi kutkhe, Luka Guazava! Gushin. Gushin preskonferencia de bicema sa intereso gatsulebi shemoktavazes.
გავახნევოთ. გავახნევოთ ბიჭო. Gushin press conference as Luca Guasaom ძალიან კარგი ლექსი შეესთავაზა Gigas და ერთი პატარა რაღაც მინდა აღნიშნო Gigas კუთხეში ყველა ხედავთ Beka Kortavas გამას 70 კილოგრამის ჩემპიონს ნამდვილად დიდი мотиваცია იქნება დაწმებული ვარ Gigasთვის Beka Kortava კუთხეში და ვნახოთ როგორ მიჩიტებებს მიცემს ის მას და როგორ მწვრთნელი იქნება ვნახოთ დღეს გამოჩნდება ყველა ფრ როგორ შემოგთავაზოს Beka სტილში თუ იჩხუბოს ძიმე დარტყვით თუ თუ ამის ფიზიკური მოზადება ნახოთ როგორი ჩხუბი იქნება მე პირადად როგორც ვიცი ლუკა გვაზავა გამოუცდელია და დაიწყო პირველი რაუნდი ლუკა გვაზავა პირველ ნომრად გადავიდა ეხა და აი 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 კარი კარგ დარწმებს უბრუნებენ ნამდვილად კარგში გადავიდა ნუიჭერ ნუიჭერ გიგა ფიზიკურად ჯაბნის გონი ჩემი აზრის გიგას ბევრად კარგი წლომია და შორიდან რომ მუშაოს ო რა კარგი სპინინგ ბექფისტი მოარტყა. გავახნევოთ ბიჭები, გავახნევოთ. შვენიერი ნოკდაუნი გიგას შესრულებს, მეგობრებო. ნოკდაუნზე ბექფისტმა ძალიან დიდი გავლენა იმოქმედა. კარგად გავახნევოთ. ვინახე რომ როდესაც ბექფისტი მოხდა სახეზე მოიკიდა ლუკა მხელი. გაუდა და დამთავრდა ბრძოლა მეგობრებო, გაიმარჯვა გიგათაბუკაშვილმა. როზე ადრე დასრულდა ეს ბრძოლა, გავამხნევოთ ძალიან სანახაობრივი იყო. კი, ნამდვილად ბეკა ძალიან კარგი მომზადება გაუტარებია გიგასთვის, მაგრამ და გამარჯვებულია რა თქმა უნდა თეთრი კუთხე გიგა თაბუკაშვილი. მიულოცეთ მეგობრებო გიგას, შესანიშნავი დებიუტი იყო კონტენდერ ლიგის რინგზე და შესანიშნავი გამარჯვებაც. გიგა, გილოცა გამარჯვებას. ძალიან სანახაობრივი ჩხუბი იყო დებიუტისთვის. იმედი მაქვს კიდე გააგრძელებ ეგ ჩხუბს. როგორც ჩანს კორტავამ შენზე კარგად იმოქმედა. Რას მოგვიყვები? აბა შენი გრძნობები. ძალიან მონატრებული ვარ ამ სიტუაციას. დიდი ხანი არ ნძოლია. მადლობა სხვთ პირველ რიგში, ჩემ ოჯახს, ჩემ შვილს, ჩემ მეუღლეს, ჩემ მშობლებს და ჩემ ძმას, რომელმაც მომამზადა და მივიღე შედეგი რა. მადლობა ჩემ მოწინააღმდეგეს. წარმატებას უსურვებ მომავალში. და კარგი ბრძოლა იყო, რა მეგონი. არ გინდა ძმა, მოდი მე ჩვენ არ შეთანხმება არ იყო. ეს რა ხდება მეგობრებო გამას რინგზე? გუშინ პრეს კონფერენციაზე თქვა ლუკამ რო თუ კარგი გეტი, დიდი მადლობა, წარმატებები. ვაუ, აბა პირობა თქვი, პირობა კი შეასრულე, მაგრამ შენი აზრით რა დაგაკდა ამ ჩხუბში? მითხარ. გამოცდილება დამაკლდა რა. სახში ჩხუბობდი და მეგონა ადვილი იყო რა, იქიდან ადვილი ჩანს, მაგრამ ძალიან კაია, გამისწორდა. ყველას ურჩევ რომ მოვიდეს გამაში და არას გარგებს სინანული უმიზეზო ცრემთა დენა, არ გარდავა გარდუალად მომავალი საქმე ზენა. ტასი, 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 გუშინ პრეს კონფერენციაზე შემოწმო. ო, დაბრუნდები. ალექსას უკვეს. კარგი, მაგრამ ჯერ შეკითხვაზე გამეცყვას, ხო დაგვიბრუნდები. სხვადასხვა სპორტში მინამეთი გამოცადო ჩემი თავი. არაუშავს, ჩვენ სხვადასხვა წესებით შეგვიძლია ჩემ მოქთავაზე ჩხუბი. შევხედოთ. ნელ-ნელა აქ ვარ მეც. ცოტა შორს ცხოვრობ, მაგრამ შევხედოთ რა, კაროჩი. წესით კი აქ ვარ რა. აქ ვარ რა. არსად არ მივდივარ ჯერჯერობით. ხო და ერთ ლექს უდგვი კიდე. ბურთი თუ მაქვს მოედანი არ მაქვს ტყე ჩემია მე მიგებენ ხაფანს ანკესი მაქვს ზვასკი თევზი არ ყავს სარკე კი მაქვს მაშინ ვინჩას არ მგავს ტოფები მაქვს მაგრამ არ მაქვს ტოფი კალამი მაქვს ვერ დაუწერე სტროფი სახკარი მაქვს გასაღები არ მაქვს სამშობლო მაქვს გასაყიდად გამაქვს გავაგზელო მაგრამ გეყოს კმარა ბიბლია მაქვს დარწმენა კი არა. მეგობრებო, გავაცილოთ აპლოდისმენტები ჩვენი მებრძოლი. როგორც პრეს კონფერენციაზე თქვა,
lexat smoglebio, chubis mereo, da, arbepsat, kada uiparsavo tu cavaga. Sam tu haro, cago, magram, morivem abzost, armate basusrot, isevo debit gama contender ligaș. Eha kita gada uide chvens, mesamec uze. Da, me minda, mesame, da, ce mi azrit, zalian sanahao brevi, schuilic arwadgino, zandidi imedi macro, esbicebi. Upromedat cetxlis daanteben ringze uidre es akamde moxta tetr kutxeshi ukhmob lasha khubiashvili Așa cum bine știu, megovrebo, ertișe credut, Conoris. Conoris, Conoris, Nambila kargi chubi ikneba, me datsunebuli var da ar davmalaro am chubs nambilat velodebodi. Es brzola ikneba 60 kg-shi da minus 1 kg-a Glashas tu vogzdebi, kho? Di baton. Nakhot Glasha Conor McGregorovic zusti tu ikneba tu asrulebs da uisna laparakebs, kho? Nakhot da nakhot tu miwiqebt Contender League-dan kartul Conor McGregor. Si nambilat press conference-is shemdeg zalyan didi entuziazmit ipo ganqobili Glasha tavisi oponentis mimart ese ro tvat trash talk-is kondats mat press conference-iaze da nakhot dges chemi azrito zalyan kargi bzola unda shemoqtaozos orive mat dana. Lașa distanțele de aud de mare, atâta o da, da, conoristic și mult auzit ce mi-a zis. Nahot, nahot, rogor. Ai, ai, activul ar gada, uite, ai, lașa. Da, în activul ar da, aici, că zice, mă gavam, hne! Au, ai, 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 Imediat m-am spus, Nica Gag, Zeleps, Zolas, dar ai mai serios ultramo armiu. Rogor, ce dau? Emoție, vii sau se vede, mă gog. Zeleps, Zolas, dar ce nebun lui Aru, Arun Doda la șas, da, uvrol de emoție, bizbralia, e Hazalian cargat mușau, da, la șas. Hazalian bă, dat masutare, sunt. Ai, ai, clinci, Hazalian cargat e mușau, e bai, ha, la șas, misi, Nica Scheli, e Tcheli, uci, da, uci, da, uci, da, e ha, dar mi-i gama uida. Arunda Ganapirovos, da, Helebis Dabla Chamuceva, Isro, Iadartme Bigata, Aros Lașam, Magram Klinčiar, Janeha Gada Sulebi, Holod Lașam, Mușaob, Sam Cuteb, Sam Cutistuis, da, Gašuela, Leon Mara, Prismon, Cemi. Hai, am cneut, picem, stau, stai, zocau! Lașa Zalia, nu tocmai ca usica. Da, e ha, Owen, David Gada, uita, Nika, Șete, Oaze, Magram Iseu Klinči, Iseu Klinči, Megobrebo, Ucirauz Nikas, Holod Lașa, Kimušaob, Nika, Sutau Sučius. Și n-am dulat, imitoro, iti s-o magalia la așa, da, Chris, Chris, da, cum e bizgan, iti s-au stau samit. Care e cargat gautare, e cargat gautare, ai, ai, uiți și cargat gautare, ai, cargat gautare, ai, cargat gautare, Magram Iseu, Piruel Nomrat, Klinči, Mușaobs, Lașa, Eha Șemua Triala, Nicam, da, ai, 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 Magram Lașa, Lașa, Klinči, Gada, uita, da, ai, ai, activura, da, da, ai, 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 ai,
open the bed. But you win them. Get us good day. Got my heart. მეორე რაუნდი როგორ ჩუბი იქნება. მეორე რაუნდი. ზიანი ორი შეკვას აქვს შეცვლები. დაიწყო მეორე რაუნდი. აი ეხა. აი, აი, რა კარგი ორიანი დაახვედრა ეხა. ისე კლინჩი გადავიდა ორთაბძოლან ლაშა. ლაშა თავის ფიზიკურობის ხარჯზე ჯაბნის კლინჩში ზრდა. ხრის დარტყმებსაც იყენებს. მაგრამ სანამ კლინჩამდე მიუ აი კიდე ჩაუსო. მარცხენა ჰუკი კარგად ჩაუსო. აი ეხა გადადის ოვერჰენდები ჩეტევაზე, მაგრამ ისევ კლინჩი. აი ამას ლაშა ისევ კლინჩი ზებნის გამოსავალს და კლინჩი გადაიყვანა ისევ ორთაბრძოლა, მაგრამ კარგად დაუჭირა ეხა დიკამ თავიდა შემუშავება. მაგრამ ლაშას ეხა ორივე ხელი დაჭერილი. აი აი რა კარგად მუშაობს ეხა ლაშა. და აღნიშნო რომ კლინჩი კარგად ააქნა ვარჯიშები ლაშას და ორივეს დაღლილობა შეეწყო. გამოსავალს ნამდვილად კლინჩი პოულობს ერთი შეხედვით ლაშა. აი აი ისე, აი ზუსტად იგივე ხდება. პირველს ვერ აკვას, მაგრამ მეორე სულ უჭირდება. იგივე ხდება, როდესაც ერთმანეთს ცილდებიან, ნიკა დარტყმებს უტარებს, შემდეგ ისე ლაშა გადადის კლინჩში. კლინჩი ლაშა ჯობნის, მაგრამ სანამ კლინჩამდე მივა აი პატარა ცირეხანში ბევრდარტყმას და მნიშვნელოვან დარტყმებს უტარებს ნიკა. ეხა აი აი ზუსტად იგივე ხდება მეგობრებო. აი კლინჩი შემოშოვდა ნიკა. კარგად უჭერს თავს. აი გამოუძრა უკვე გამოუძრა. აი ზუსტად იგივე ხდება. კლინჩიდან გამოვლენ ნიკა რამოდენიმე ძალიან კარგ დარტყმას უტარებს. შემდეგ ლაშა ისევ კლინჩი ეკრება და აი ამის გამო რომ ჩხუბს აფერხებდა ლაშა და აკლეს მას ქულა. ყოველს უკვე ნოკაუტი ჭირდება. კეფაშინო უთხავ. ისევ კლინჩია გადასული, ეხა ლევანმა უთხრავენ კეფაში არტას მას. კლინჩია ისევ ბრძოლა. აი კუნდა ამუშავდეს ლაშა. აი კუნდა მიაკუროს მნიშვნელოვანი დარტყმა. ახლა უკვე ფიქრობ რომ ლაშას მოსაგებად მხოლოდ ჭირდება ნოკაუტი. მეორე რაუნდის დამთავრდა, მეორე რაუნდიც რა თქმა უნდა ნიკამ წამოიღო. მინუსკული დამთავრდა ლაშა ისევ. ლაშა უკვე ყველაფერი უნდა ჩადოს იმისთვის რომ თუ გამარჯვება უნდა ეს ბრძოლა მესამე რაუნდში უნდა წამოიღოს, უნდა გადატეხოს ყველა ნავსი თავის გონებაში, თავის ფსიქოლოგიურ მომზადებაში და ყველაფერი უნდა ჩადოს იმაში რომ ბოლომდე მიიყვანოს თავის დაწყებული საქმე. და მესამე რაუნდის სტარტზე ვართ უკვე. კლინჩი მიდის, აქტიური კლინჩი მიდის მეგობრებო. ლაშა აწება თავის ფიზიკის ხარჯზე. კარ დაწყობს უტარებს თავში. ისევ დააშორა კლინჩი. აი ლაშა მოკადახეს ძალიან ცუდად მოკლა. ეხლა უკვე როგორც შევატყე მე რამოდენიმე დაწყვის შემდეგ ნიკა გადადის უკვე შეტევაზე და სწორათაც იქცევა ფიქრობ დრო გაყავს და დრო ნამდვილად ნიკას მხარეს მუშაობს ახლა. იმარა კლინჩი ძალიან დაჯაბნა ახლა შავა. ბექა სწორად ეუბნება ეხლა რომ გამოვიდეს კლინჩიდან, იმიტომ რომ არაფრის მომცემი კლინჩია ეხლა ეს მისი მხრიდან. ისევ კლინჩი უჭირავს ნიკას, თავი კარგად უჭირავს და ახორციელებს დარტყმებს. ვერ გამოიღო თავი, ესე რომ ვთქვათ ლაშა, მაგრამ აი ხა ძალიან კარგ პოზიციაში უნდა გამოიყენოს ლაშა, აი კუნდა ეძებოს ფინიში. მაგრამ არა, აშორა ის, აშორა ლევანო. ისევ კლინჩი მეგობრებო, ეს კლინჩი ლაშას საერთოდ არ აწყობს ჩემი. არ აწყობს, იმიტომ რომ დრო გადის ამ კლინჩში, ძლიერ დარტყმებს ვერ უტარებს. ენერგიასაც ხარჯავს. ენერგიასაც ხარჯავს. ცოტა დროა შემოჩენილი მესამე რაუნდში ნოკაუტისთვის. ეხლა აი აი, ყველაფერი უნდა ჩადოს ლაშა კარგი, მაგრამ ძალიან კარგი ჰუკი დააფედრა ეხლა ნიკა. ისევ კლინჩია ბრძოლა და კარგად უჭირავს ეხლა ნიკას, მაგრამ ლაშას უბრალოდ დაგვაქვს კლინჩი. უკანახეს კარგად უტყავს, როცა იჭეს, მაგრამ არაფრის მომცემია მისთვის. ჩხუბს უბრალოდ წააგებს მაინც. ეხლა რამოდენიმე წამიღაა დარჩენილი და ჩემი აზრით ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ნოკაუტი მოძებნოს ამ ჩხუბში ლაშა, მაგრამ როგორც ჩანს ეს ჩხუბი კლინჩში დამთავრდება.
თან დაიგალენ ბიჭები ისიც არ დაგვაუწეს დაღლები არიან და ამ დროს გათიშვა ადამიანს ძალიან რთულია ბოლოსკენ გააქტიურდა ლაშა მაგრამ ტაში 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 ყარაფეს ვეღარ გადაწყიტავდა ეს ყველაფერი ძალიან კარგი დაძაბული ბრძოლა იყო და ნახოთ აბა როგორ შეაფასებენ ჩვენ მსაჯები ამ ემოციებმა ერთიორად აიტანა და ამ ბრძოლაში ქულების უმრავლესობით გამარჯვებულია ნიკა მაღლაფერიძე. მიულოცოთ გამარჯვება. ნამდვილად, ნამდვილად უულოცოთ ნიკას დამსახურებულ გამარჯვებას. ლაშას ტრეშტოლ მათი ნამდვილად ვერ მოახდინა მასზე შთაბეჭდილება და ზეგავლენა. ბრძოლაზე არა ის ახლა აშკარად. აბა. რას გვეთქვე? გავი. გამოცადე გამას რინგიდან მოგავი. ბედნიერი ვარ ძალიან. ვაპირებ ასპარეზობას გამაში. 56 კილოგრამში გელოდებით ყველას. ჩემი ძმაკაც უნდა რაღაც ისქო. мама мама мама. პატივისცემა ჩემ მოწინააღმდეგეს. პატივისცემა კუთხეს. მადლობა ჩემ გულშემატკივრებს მობრძანებისთვის და ჩემ წუთნებს მინდა გადაუხადო მადლობა და რავი უფრო მეტად მოემზადები ეს მინიმუმი არის ჩემი და მეტი შემიძლია მოემზადები მეტად და მაგარი სანახაობა იქნება კარგი მეგობარო შენი ნათქვამი გავიგეთ მაგრამ შენ ძმაკაც ნალაპარაკები ვერ და ცოტა ვრცლად რო გვითხრას რო გადმოვიდეს რინგზე და აგვიხსნას მაკრეგორის ჟესტი ანუ კაი წარმატებები ლაშა, ჩემი ფავორიტი იყავი ამ ჯგუფში. სამწუხაროდ ვერ გამარჯვე, მაგრამ არა უშავს, გამოცდილება მაინც მიიღე. ასე თუ ისე, აი ბრძოლა იყო, მე პირადა ძალიან დამევა, ასე იმიტომ რომ აქ ორივემ დაიღალე და ორივემ ხასიათი გამოაჩინეთ. მითხარი, აბა რას ფიქრობ, რა დაგაკვდა? რავი. მაგრამ როგორ შეიძლება ეს რანდა თუ მინდა მე ვარ შენ გეჩხუბები. თუ მინდა ეხავე ჩამოდი და ვიჩხუბოთ. უბრალოდ პერსონაპეს არ ვიტყვი რა. მაგარი ბიჭია, საღოლ. კიდე შეხვდები ჩვენ. ტაში, ტაში, თუმცა ეხლა ვერ ვერიჩხუბებ. ეს პატივისცემა შენს მოჩ. ეხლა ვერ ვერიჩხუბებ, ეგ ჩვენზეა დამოკიდებული, მოგმართეთ და შეგვიძლია მოგიწყოთ ბრძოლა თუ ორი ვერ. კარგი, გავაცილოთ ბიჭები. ულოცავთ ნიკას ნამდვილად გამარჯვებას, ლაშას კი კარგ დაბრუნებას უსურვებთ. ჩემი აზრით, კონტენდერ ლიგა აჩვენებს ძალიან კაი ბრძოლას. რამის თქმა გინდა? რაღაცის თქმა უნდა მოусმინო. კი, გამოგიწვია. როგორც ჩანს, გამომიწვია რა, მაგრამ მე ჩემი კომენტარი ახლა მაგის ის არ ყოფილა, შეურაცხყოფა რაღაც მსგავსი. Просто პრეს კონფერენციაზე ვინც რო იყავით და მოისმინეთ შეულებრივად ამ ბიჭს ლაპარაკის უფლებასაც არ აძლევა, ზუსტად ეგრე საუბარში არაცნდა რა, მოკლედ რა ესე რო. ზუსტად იგივე გავაკეთე ახლა მეც. უბრალოდ ჩემს მაგას უფრო გული მომიმასქენი რა, ხო ხდებით რა? მეტი არაფერს თქვამი და მადლობა ყველას რა. მე არ ჩხუბობ საერთოდ. თუ უნდა ჩემ პროფესიაში მოვიდეს, მე დაკვრას ვასწავლე. DJ-ი ვარ. ის მოვიდეს, მაო. მე არ ჩხუბობ, რო ჩემს მაგას გამოვყევი. ეგ არის და ეგ. წარმატებები მაგბიც, ჩემს მაგასაც და ვაფშე ყველას რა. დაიხარე, მადლობა დიდი. გასაგებია შენი პასუხი. ეხა მინდა ერთი ადამიანი მოვიწიო რინგზე, სანამ მებრძოლებს დაუძახებ. ეს იქნება გამოწევა მეორედ. მინდა რინგზე შემოვიდეს ლეტო, რაღაცის თქმა უნდა ჩვენთან, ჩვენთვის. სად არის ლეტო? შევეგებოთ, შევეგებოთ, შევეგებოთ. თუ გახსოვთ, ოთო დამარცხდა, სალამი ოთო, ოთო დამარცხდა ზალასთან ორთა ბრძოლაში. საინტერესო ბრძოლა იყო, თუმცა ვერ ვიტყვი რომ რაც სანახრაობრივი და მთლად ბრძოლა იყო, თუმცა რაღაცის თქმა უნდა და ვათქმევინოთ. პირველ რიგში მადლობას მოუხდი გამას, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება მომცა, შეიძლება არ მომცა. ძალიან დიდი მადლობა. და ერთ რაღაცას დავამატებ რა. მე არასდროს არ ყოფილვარ პაკრეშკებში, საბურავებში, რავი, როგორც კიდე გაიგეთ, მაგრამ იმხელა მოტივაცია მომცა იმ ადამიანმა, ან ცუც არაფერს არ ვამობ.
დღესაც ვიქნები თაუმდაბალი და უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ მადლობა ზაალას, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანია და ძალიან დიდი გული აქვს. Im khalaze didi guli aqs rom me ak mebrzoleps ver vkhedav ro mak khela guli kondes magram ai visats mak khela guli ekneba or magi tsala ekneba chemtvis dges ak vinsar vins dadgeba magram ert bolo sitqvas davamateb kholot ro chemtvis ragats gamorcheuli da didi motivatsia ar unda ro ak tipi dadges masetit magas tu im tulis chemtvis aripia ra უბრალოდ მოდით, დადექით და თუ რაღაცის ენერგიის დახარჯვა გინდათ, აქ დაცალეთ რა. პოზიტიური საღამო და პოზიტიური დღე ყველას და გპირდებით, რომ ყველაზე დედის მტკნელ ჩხუბს ნახავთ, როდესაც გამოვალთ მე და ზაალა. ტაში, შეგახსენებთ, რომ აპრილში, აპრილის ივენზე, კონტენდერ ლიგაში, ჩვენთან ერთმანეთს ისევ დაუპირისპირდებიან ოთო და ზალ. ასე. მოკლედ, ეხლა წარვადგენ მეოთხე წყვილს თეთრ კუთხეში. ბესო ფარჯიანი. გადაუნათოთ, მეგობრებო, მეოთხე ბრძოლაზე. Tonis ჩაუბარებულის გამო ჩაუბარა. ივეს ალმოდ ბესოს. ეს ბრძოლა კონსენსუს უწონაში. ბესო გევანდელ ბრძოლას დაიწყებ მინუს ქულით, პირველი რაუნდის მინუს ქულით. დღეს რაღაც მინუს ქულების ცვენაა ჩვენს რინგზე. ბესო დაუპირისპირდება მებრძოლ შავკუთხეში, ელდარ ადეიშვილი. ეს ბრძოლა გაიმართება 73 კილოგრამ კატეგორიაში. ბესოზე, როგორც ვიცი, მეგობრებო, აქვს ძალიან დიდი სტაჟი კრივში, 14 წლიანი გამოცდილება ვიტყვი. ნახოთ, რა შემოგთავაზებს გამას რინგზე, როგორ იბრძოლებს, როგორ მოეგრება ჩვენს საბურავებს. როგორ გამოიყენებს თავის კრივის გამოცდილებას, თავის კრივის სკილებს. ვლადიმერთან შედარებით ბესოს აქვს წდომში დიდი უპირატესობა, ბევრად მაღალია ვლადიმერზე. პლიუს ამას კრივის გამოცდილება, ნახოთ ვლადიმერი როგორ დაუფარავს დისტანციას, არ ჩანს უდი ბიჭი ფიზიკურად, ათლეტურად გამოიყურება. როგორ დაუფარავს დისტანციას, როგორი კომბინაციები ჩევა, კლინჩი როგორ იმუშავებს. დაიწყო პირველი რაუნდი, მებრძოლები გადავიდნენ გაზრებაზე. აი, კარგად უწევს ჯებებით ბესო, კარგიო. აი, ამას ვიზახდი. ბევრი 3 4 4 ბესომ როგორც ახსენა, 14 წლიანი კრივის გამოცდილება აქვს. და ნახოთ ახლა როგორ და ეს გამოცდილებას კარგად იყენებს. კი, ნამდვილად კარგად იყენებს დისტანციაზე და რამშვენიერია ბესო. ნამდვილად ძალიან ლამაზი დარტყმები გააკეთა. ბესო ძალიან კარგად და ლამაზად იყენებს. მარცხენა ვიდგა, აუხელვებლად მიყვება ბოლომდე თავის საქმეს აკეთებს. ნამდვილად. უბრუნებს ვლადიმერი დარტყმას, მაგრამ აოხნეოთ ბიჭო. გასავით, ნამდვილად. აო, კარგად. მაგრამ ვლადიმერსაც არ უგაუტარა, ეხა ბესო. ძალიან ბევრი დარტყმა. აი, ეს რა იყო, მაგრეგორი? ეს იყო პაპადო მაგრეგორი. გასული დრამშვენიერი დრამშვენიერი რუკი დაახვედრა ბესომ. ძალიან ვისიამოვნე ამ მომენტით, აი ძალიან ვისიამოვნე. ძალიან მაგარი ბიჭი შემოემატა კონტენდერ ლიგას. მე დავთვალე, აი მე აი აღთოვანებული ვარ. სული ამ სიტყვის მნიშვნელობით აღთოვანებული ვარ. ხა შეიძლება ვიფიქროს ვაფუქი, მაგრამ დაფუძგა პირდაპირ ის გოკაუტირო და აი ძალიან ულამაზესი დარტყმა. Get us with day. Got my heart, no. No, but a bad time. But you ain't.
გამაძევა უჩასწრული დარჩები გასულა ჰუკი ძალიან მაგარი ბრძოლა ძალიან მაგარი ბრძოლა აბერტაცის იუსი რამდენი თავდაპირველი აბერტაცა ნამდვილად აი ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე მე გამარჯვებული ყველამ დავინახეთ ბესო ფარჯიანი მიულოცოთ ბესოს გამარჯვება ნოკაუტი სადიყავია 14 წელი. გიგა წაიყვან გამაში. გილოცავ გამარჯვებას, ძალიან სანახაობრივად იჩხუბეთ ორივე. რას ვიტყვი აბა? რავი, მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობას გადავხდი ჩემ მეტოქეს და ამ ორგანიზაციას. რავი. ცოტა კი გამიჭირდა, მაგრამ ნიჩიო. რასნაირად არ მივარჯიშე რამდენი ხანია. სულ ერთი კვირა დავიწერა ცეკ ვარჯიში. ყველა წარმატებას უსურვებ და მადლობა ყველას დიდი. შენ გეგმებზე რომ მოგვიყვე სამომავლოდ რა საპირო. რავი, გაგრძელება სამ რინგზე. დას, ვინმე კონტენდერებში თუ ეჭუბება, მაშინ თვარე და გამაში გაგიშვებ. მეგობარო, სამწუხარო წააგე, მაგრამ ძალიან გამოცდილი ბიჭი შეგხვდა. ძალიან კარგად იდექი, ნუ გამოცდილებამ გაიმარჯვა. რას გვეთქვი აბა? პირველ რიგში გილოცავ მეგობარო. კარგი ბრძოლა იყო. და რა თქმა უნდა სურვილი მექნება, ისე უფრო მეტი გამოცდილებით, მეტი მონდომებით. ძალიან სწორად რომ მქონდა რომ ფორმაში მოვსულიყავი, როგორც საჭირო იყო ისე და რავი, მებრძოლებო, ყველას გისურვებ წარმატებას რა. ჩვენ მზად ვართ მივიღოთ ესეთ მოჩხუბრები, გამოწვევების რომელსაც არ ეშინია, ასე რომ გელოდებით. ჩვენი საბურავები ყველასთვის ღია, მეგობრებო. გავაცილოთ მეგობრებო, აპლოდისმენტები. ძალიან მაგარი ჩხუბი გვაჩვენ. სანამ დარა, სანამ მებრძოლებს გამოვაცხადებ, კიდე ერთი ცნობილი ადამიანი მინდა მოვიწიო ჩვენს რინგზე. გონი ყველა კარგად იცნობ, ჟიუნა ვაკევარანცო! ვისი თქმა გინდა ჟიუნა ჩვენთვის? ჯი დაბრუნდა გამბაზე მეგობრებო, დიდი ხნის წინ. ეი, შევქმნათ ხმაური ერთმანეთის. ჰიპ-ჰოპი მეგობრებო შენობაში ჩემპიონები. პირველ რიგში რა ერთ რამეზე მინდა ვილაპარაკო გამაზე რა, გამა მიყვარს სრულით გულით, იმიტომ რომ ეს პროექტია, რომელიც ჩემ თვალწინ დაიბადა, ეს ბიჭები ჩემ თვალწინ ყველა შრომა ჩადეს და მინდა გაუმარჯოს ქართულ მებრძოლეობას, მებრძოლეობა, მაგარი გრამატიკა, ქართულ ბრძოლის უნარიანობას რა, ქართულ ბრძოლის უნარიანობაზე მახსენდება ჯარისკაცის მამაშია რა. მამა ჩემი ომობდაო, იმის მამა ომობდაო, იმის მამა ომობდაო და იმის მამა ომობდაო და ჩვენ ბძოლა ხო ახლა სისხლში გვაქვს რა და აი ეს ჩავდოთ აქ და ეს სოფლიო დონეზე დავამტკიცოთ ძმაო, ამიტომ აი ამას გასაქანს რა ვაძლევთ ამ ქართულ სულ სისხლს ბიჭო, აი გვაბლატაოთ ყოველთვის და ყველგან ბიჭო, ეხა ქრისტეს ვარ რა. კაროჩე არის რა PVP, ვინც იცით PVP და გამა და ბევრი кай ხოაზე ხა PVP-ს რისპექტი. PVP-ში იყო ერთი ტიპი რა, რომელმაც არ იცის მუშტები სად უნდა იქნიოს რა, ბრატ, რა. ენე მიძმა, მიშკა, აი შე დებილო, გაძლევ ბოლო შანსს ხოვრებაში, რომ რაღაცა გააკეთო და რაღაცა დაამტკიცო, ბიჭო, და ორი კაპიკი გააკეთო კიდე, ბიჭო. შენ კარიერას გიბრუნე, ბიჭო. შენ პროსტა აქ მოდი, ბიჭო, და იქნიე მუშტები კი არა, ბიჭო. Tasi! Sagodi, sagodi. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენი ბრძოლა ჩვენ რინგზე შედგება. თქვენი ბრძოლა თუ არ შედგება, ანუ ვინმე კიდე რეპერს თუ აქ მე ხოაზე ხარ, მეواسება რა. აი YouTube ლიგასაც თამაშობ, PVP-ზეც გამოდივ. ანუ ცხოვრებაში ცხოვრობ, ერთხელ რინგზე დადგომის მუღამი მაქვს ხოაზე ხარ რა. იმ თავიდან და მინდა რომ შევიგრძნო რა, რაც არის რა ეს ადრენალინი, დრაივი და ვინმეს თუ ეკნება სურვილი, მე მზად ვარ ძმაო, აქ ვარ ვიღებ და პირიქით რა, ეს ელთათ მანი მომიგდია და ისე თქვენიც ბროთ. ასით გავაცილოთ ჩვენი ძმა ჯიუნა. იმედია გამოწვევაზე პასუხს მივიღებთ და დაგვთანხმებიან.
და გამართავენ ძალიან მაგარ ბრძოლას ჩვენ კონტენდერების რინგზე. ახლა კი მეგობრებო მინდა შემდეგი ბრძოლა წარვადგინო. მებრძოლი თეთრ კუთხეში ლუკა არძენაძე. შევეგებოთ ლუკა. Așa, NM-i tatăhteva, G1-as gamoțeva-as da, contender-lidis Vinzec, Ideuer, Zalian, Makar, Selebe... Zuka, dau piris pirdeba, Bebrzolc, Shau Kutkheshi, Zuka, Katulia! Modi, Gio, gada unasut... Dau amate pe Zakaki, Zalian, Didi, Medimaxo, Ideuer, Selebe, Chups, Nahal, Risi, Surul, Medzgei, Gein, Anglia, Zalian, Didi, Surul, Matnei. Eha, uite, dau fundet ce merțole sta uite șemdec cups. Ive salbă Zucas. Șegax se nept, megobrebă Zuca, trebuie să am brzolă cea atareps. Samiue, raundis, minus, culit, zonis, ceaubare blobis gamu. Cum să aplodismente, mi am bic, radgan, da, tam, da, ce tare bic. Zimestea cups. Nahotaba Zuka tu șezlus da nokauteba tavis motsipobegis marto no puti tu ușoli sam ta bzolash. Ian sruli dominireba chebeba. To datqobis tonaji gazdilia 78 kilo upe. Kargi tona. Zalian kargi tona. Zalian asarotka didi tona upe mzime datqobia. Ai ekha Lucas Janis etqoba ese rotvat. Ki nakhot kartet gamtqoba orive mezhe uyat da nakhot. Ai kha Luka. Luka ძალიან ძლიერ დარტყმები გაჩი. გაჩი გავამხნევ. თანაბარი ბრძოლა წავიდა. კი, თანაბარი ნამდვილად. აი ახლა ზუკა გადის და უკანახელს ახვედრებს. აი ახლა კლინჩი ძალიან ძლიერი დარტყმები გა. უბრალოდ ეს უკანახელი მარტო ერთი. მაგრამ ჯობნის ლუკა ზუკაზე მეგონა რომ დაჯობნიდა ფიზიკურად, მაგრამ კი, მაგრამ არა, ლუკა ძალიან კარგად გრძნობს თავს კლინჩი პირიქით. Ჯაბნის ახლა კლინჩი აშკარა ზუკას და აქტიური კულებსაც შეთავაზა. აქტიური კლინჩი შეთავაზა და კულებსაც კარგად აგროვებს და ახლა ეს ოვერჰენდი ძალიან ხეს იქნებს ძალიან ძალიან ცუდად ესე რო თქვა რა. ძალიან რა გაუმართლოს. კი, აშკარად ფატალური შედეგი დამთავრდება ეს. ორი ხელთან და აი ისე კლინჩი არია მე აი ხა გამოსვლისას კარგი ხო და ნამდვილად კარგი მარჯვენა ხოკი იყო ხა. Მებრძოლებმა რამოდენიმე წამიანი ესე ვთქვათ პაუზა აიღეს. ზუკა იწევს ლუკას და ჯებია ჩვენა, მაგრამ ეს ჯები არ გავიდა ზუკას მხრიდან და ზუსტად ამას ვიძახი. ამისთვის იწევდა და ზუსტად აი ზუსტად ეგ ძალიან ცუდად იქნევდნენ ორივე მებრძოლები ამ ოვერჰენდებს და ატალონში ძალიან მაგარი ბრძოლა უიღეს მეგობრებო. გავამხნევ და დაიჭირა შეცდომაზე და რა თქონდა გეგმაში საჩთან ებრძოლებო და ამ ბრძოლაში გამარჯვებულია ზუკა კაკულია. Zucas mi-a învățat. N-am duat la Gizola ce a atarat. ძალიან დიდი ხანია გამაში მონაწილეობის მიღება მინდა. ორი საჩვენებელი სპანინგი გამართიდა. ძირითადში უნდა მეჩხუბა, მაგრამ არ შედგა იგძოლა და შემდეგ იგძოლა მინდა 76 კილოში ნებისმიერი პრობლემა არ არის ძირითად ლიგაში.
მადლობა ჩემ კუთხეს ბიჭებს ყველას, აუ ნიკას ყველას მადლობა და გენადიაცია უსასევე მადლობა ჩემს ტრენერს რომელმაც თავიდან დამაწყებინა კრივი აუ მედანიკამ 13 კილო დავიკელი დაახლოებით 11 დღეში და მადლობა ყველას რა მადლობა თქვენ ბიჭებო და ჩემ გულს შევატკბილოს კარგი გავაცილოთ ჩვენი გამარჯვებული მებრძოლი შენთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს საერთოდ მართლა იმიტომ რომ ერთი დღეც არ იყო დარჩენილი აწონებამდე ეს ბიჭი დათანხმდა და გამოვიდა რაც შეეძლო გააკეთა მოგვიყევი აბა გამარჯობათ მოგესალმებით ყველას მე ვარ გამოუცდელი რომელმაც პირველად დადგა ფეხი თუნდაც ამ რინგზე და თუნდაც ნებისმიერზე და ჩხუბზე. ჩხუბშიც არ მქონია არანაირი გამოცდილება, არც კი ვარჯიშები. მე აქ გამოვედი ჩემი ჟილკით და ჩემი ანუ სულიერი მებრძოლობით. შემდეგში მე აქ დავბრუნდები და გაჩვენებ რას ქვია გამოუცდელის ზალა უფრო მეტად. გელოდებით აუცილებლად. იშრომეთ, ივარჯიშეთ, ჩვენ სულ აქ ვართ, სულ მიგიღებთ. ჩვენი კარი სულია. გავაცილოთ ჩვენი მებრძოლი. შეიძლება ლუკა შევაქო ამ თავისი სიტყვების შემდეგ გამოუცდელი ბიჭი ასე კარგად ჩუბობდეს პირველად ნახე. ვიღაცა გამოდი. გამარჯობათ. ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. თუ ვინმე ქსურს ალექსი მქვია გრიგორიანი. და გამოცდილება გაქვს ალექს რინგზე თუ ხარ ოდესმე ნამყოფი და მოგვიყევი შენზე რინგზე ვარ პირველად დღეს აქ თქვენთან სპორტთან ზოგადად შეხება მქონდა ოღონდ კრივთან და ასე არა ჭიდაობა და ასე შემდეგ და თურქოჩური ცოტა და ვინმე თუ არის მსურველი 60 კილოში ჩემთანო გამოვიდეს აქ დღეს გამოწევა თუ არის 60 კილოგრამში მსურველი ვინც ამბიც შეებრძოლება მოგმართე და ჩვენ ზუსტად მაგისთვის ვართ. მე ძმე ვერ გავიგე, ეხლა კიდე აი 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 ვიღაც როგორც ჩანს გამოჩდა? არა, მოგვატყუე, მადლობა. ეხლა გინდა ჩხუბი? კი, მე არა მოპრობლემა. შემდეგ ვიზრე მოკლედ აპრილში შეგვიძლია 60 კილოგრამში. ეხლა თუ არ გამოჩდა რატომაც არ. კი ბატონო, დაფიქსირებული იყო. დავამშვიდობოთ. და მე მინდა შემდეგი ბრძოლა გამოვაცხადო და ცოტა წინ წავიწიოთ, მიუახლოვდეთ ნამდვილი მუშტებით ბრძოლებს. ამ ბრძოლის შემდეგ სამი ბრძოლა ზედიზედ ჩატარდება შიშველი ხელებით, მეგობრებო. თეთრი კუთხე. ლატო ბეგრეიძე. დიდი ბიჭები არიან, დიდი წონა. ეს ბრძოლა ჩატარდება 47 კილოგრამ წონის კატეგორიაში. დარა ხუმარა. მებრძოლის შავკუთხეში. დავით ჭელიძე. მინდა აკვე აკაკი პატარა რაღაც მკითხა რომ ლადო ძალიან მაგონებს გურამ სულაფელიძეს გამას მებრძოლს. კი, ძალიან გავს ესე რომ თქვა სახელი. დავის კონდა წარბის ტრავმა, თუმცა მან მაინც თანხმობა განაცხადა ბრძოლაზე. თუმცა წონა ვერ ჩააბარა და დავითი სამივე რაუნდს დაიწყებს მინუს ქული. წარმატებები უსურვოთ ბიჭებს. მოდი მე ლადოს ესეთ მეც სახელში ვაგერო პატარა გურამ სულაბერიძია ესე რომ ვთქვათ რა დაბალ ზონაში პატარა გურამ სულაბერიძია პატარა ვენომი ყავს პატარა ვენომი ნამდვილად ძალიან კარგი სახელი შეურჩიე გამოუცდელობა ეთყობათ ნამდვილად ძალიან უფრთხიან ერთმანეთს ჯებს კარგად იყენებს თავის ხელს მიყვიან ხა ო, რა კარგი დარტყმა იყო. აიქუნა მიყვეს. აიქუნა მიყვეს ეხა ლადო.
Lado unda იყოს ახლა დანეკლი ჩაოს დაბალია, მაგრამ ძალიან კარგ დარტყმები გაუტა რა წელს. Lado ეს ვერედი ეხა წეხა რაც გაარტყა ის უნდა მოუმზადოს. კი, უნდა მის გადმოგდებულს უნდა დაელოს. Ichubet bicho! Ichubet! ძალიან კარგი. აი შორიდან იქნევს ეხა დავითი. Ау შევიდან კარგად უკავს იმ მოვედს. ლადოს უფრო ეტყობა ესე რომ ვთქვა რაღაც ჩხუბის გამოცდილება ვიდრე დავით. კი, უკანახელს შედარებით კარგად. კი. რინგისთვის შედარებით უბრალოდ ხელებს წინ იშვის. ლადოა ალბათ. ო, აი ეს ახლა კარგი მოარტყა დავითმა. კიდევ მოარტყა. ო, აი აი ეს ახლა უნდა მიყვეს ლადო, არ უნდა გაჭერდეს ამ შემთხვევაში, როდესაც მებრძოლი ზურგს აქცევს, არ უნდა გაჭერდეს ლადო ამ დროს. ძალიან კარგი პოზიცია ექნება მას იმისთვის, რომ ჩხუბი თავის სასიკეთოდ წაიყვანოს. კი, კი, აქ რა მოხდა გიორგი ვერ დაუნახე გასხარვის რამოდა, რაღაც პრეტენზია აქვს ესე რომ ვთქვათ მსაჯთან. გააგზელე, გააგზელებდო. აი უკვე მსაჯმა დაუთვალა. მეგობარო, ჩახსნის ეხა მსაჯი იჩხუბე. ლადომ კარგი ზიანი მიაყენა როგორც ჩანს და იმიტომ ვსა დაუხნა ჩხუბი. დაში. დასანანი არა და კარგად მიდიოდნენ თელი ბრძოლა. გამოუცხელი ბიჭები. დრო ამოიწურა, ვეღარ გააგზელე. საჩთან მებრძოლები. რაღაც გაურკვევლობას აქ ადგილი, დავითი ამბობდა რომ კაპის გარეშე უნდა ბრძოლის გაგზელება, მაგრამ ეს ასე არ მოხდებოდა. ამ ბრძოლაში გამარჯვებულია ლადო ნეგრელიძე. მიულოცოთ ლადოს გამარჯვება. მიულოცოთ კარგად იბრძოდა. თავის ორი მოჩემი გამოსწორდა. თავის ბევრი იყო. აქ მინდა აღვნიშნო რომ დავის უნდა და კაპის გარეშე გაეგზელებინა ბრძოლა. გილოცავ გამარჯვებას. აბა, ემოციები მაინტერესებს. იმაზე უკეთესია ვიდრე ველოდი და იმაზე მეტი мотиваცია მაქვს ეხა. ვიდრე 10 წუთის წინ მქონდა. ასე რომ ჩემი სურვილი არის გაგზელება და ხვალის მერე უკეთესად დავიწყებ მომზადებას იმისთვის, რომ გამაში ბრძოლა დავიმსახურო მთავარ ლიგაში. ანუ დავიწყოთ უკვე ძიება შენ მეტოქის? რა თქმა უნდა, სიამოვნებ. დარა. აბა, გამოწვევა გველოდება. ჩვენ მეგობარს უნდა გამოიწიოს გამარჯვებული. ჩვენი ივენთი დღეს სამსია გამოწვევით, ბრძოლა წყურია. აბა გისმენთ. შემდეგი ბრძოლა მინდა 57-ში ვიჩხუბო და გამარჯვებულს თუ სრული ექნება დავიზიარებ. ინტერეს დაფიქსირებულია, ვეცდებით რომ მოგიწყოთ ეს ჯგუფი. 57 ხარჯო. ჩამოსვლა. ძალიან კარგი, მაგისთვის ვართ, ჩვენ გამიხილავთ ჩვენ შემოთავაზებას. ჩემი აზრით, ეხა გველოდება, ძალიან კაი ჯგუფები. სასწაულად კაი ჯგუფები. ჯგუფები, შიშველი, გუშტები. შეგახსენებთ ეს ბოლო სამი ბრძოლა გამართება შიშველი მუშტებით გუშინ პრეს კონფერენციაზე შეთანხმდნენ ბიჭები და გაახურეს იქაურობა და მინდა გამოვაცხადო მებრძოლი თეთრ კუთხეში ლუკა შარმაზანიშვილი. ოპა! ძალიან დიდი გამბედაობა უნდა, როდესაც რინგზე შედიხარ და მიტუმეტეს როდესაც რინგზე შედიხარ და იცი რომ შიშველი ხელებით უნდა იჭრბო. აქ უფრო დიდია ტრამვის მიღების შანსი და ასევე დიდია სანახაობრივი ბრძოლის მიღების შანსიც. ნახოთ დღევანდელი ბრძოლა რას მოგვიტანს და ლუკა უკვე ნამყოფია ჩვენ რინგზე, კონტენდერების რინგზე და ცდილობს მიიღოს გამოცდილება, რათა გადავიდეს უკვე მაღალ ლიგაში და იბრძოლოს გამას ივენთებზე. ლუკას მოწინააღმდეგეა მებრძოლი შავკუთხეში გიორგი ზვიადაური. სიმართლე გითხრა გიორგი, მომლენა პრეს ჩახაჭოხი. კი, ნამდვილად ძმების ერთმანეთზე დაჯახების ხმა ძალიან
ეს ბრძოლა გამართება 65 კილოგრამ კატეგორიაში და წარმატებები უსურვოთ ბიჭებს. ისინი იბრძვიან შიშველი ხელები. გავავხდეოთ ბატონილია და კარგ სანახაობაში მოგთავაზებენ ჩემი აზრით. სხვანაირი აურა იგრძნობა და დუხი იგრძნობა ამ ბიჭებს შორის. ი ნამდვილად. დავიჯერე ევოდება და ხალხი კონტენდერებზე შიშო მუშტებზე ჩხუბს. უფრო მეტი. შესთავაზებენ ბიჭები ერთმანეთს. პედიფლიანი ამ ბრძოლები და დაიწყება პირველი რაუნდი სულ რაღაც გამოდენიმე წამში. პირდაპირ შეტევაზე გადავიდა გიორგი. ეხა კლინჩი კარგად უჭირავს ლუკას და წაიწყება. გიორგის კარგად ეჭირა, მაგრამ ლუკას ფიზიკურობის ხარჯზე კარგად გამოუძრა. ალ ფეხი არ შეიძლება მეგობარო. ფეხი არ შეიძლება გიორგი მინდა ითხრა თაკედანაც. ეხა ლუკა ელოდება დარტყმას, მაგრამ დისტანციაზე დაუდგა გიორგი, წინახელს ამუშავებს და უკანას უმზადებს. ეხა კარგად უმზადებს და ლუკა დარტყმას, მაგრამ ეს დარტყმა არ გავიდა, აიცილა გიორგი. ნახოთ ეხა რა შეესაბამებენ ერთმანეთს. აი გადავიდნენ კარგ ლუკას რაღაც ვიდეოები ხდება ხოლმე და უკანახეს იყენებს ძალიან კარგად. გავახდეოთ, გავახდეოთ უკანახეს ლუკა და ნახოთ აბა როგორ გამოიყენებს ბრძოლაში. ეხა კარგად მუშაობს ლუკა, აწვება ფიზიკურობის ხარჯზე კლინჩი, მაგრამ დავითიც უ მაგრამ გიორგიც უბრუნებს დარტყმას უკაც რაოთ მე აი ხელს კარგად შემიშა. კარგად აკაგებული და შორა რეფერი. ლუკა ფიზიკურობის ხარჯზე აწვება, მაგრამ ენერგია უნდა შემოინახოს. კი, ნამდვილად უნდა შემოინახოს. ესე რომ ვთქვათ, სუფთა დარტყმა ჯერჯერობით არც ერთი არ გასულა. თორემ ამას ნამდვილად მებრძოლებიც იგრძნობდნენ და ჩვენც დავინახავდით. კი, ნამდვილად. ძირითადად ჩორიდან ემუშავებიან ბიჭები ერთმანეთს და ახლო კლინჩი, ასე რომ ძლიერი და სუფთა დარტყმები ნაკლებად გვაქვს ჯერჯერობით ბრძოლაში, მაგრამ ნახოთ. კლინჩი ორივე მებრძოლი ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავს. რაც აისახება შემდეგ რაუნდებში. გამოუცდელობის ბრალია ისიც, რომ აი ეს შორიდან იქნევენ ბიჭები ხელებს. მაგრამ ეხა ლუკა თავის კუთხეს ეუბნებოდა, რომ გაჩუმებულიყვნენ, რადგან იცის ალბათ რასაც აკეთებს, ელოდება. აი, ეს შეიძლება აი ამას ელოდებოდა, მაგრამ უკვე ძალიან ლუკას ეს შეტევა დრო არ იყო ამ შეტევის დასასრულებლად. Ну и медим აქვს ახლა კუთხეებისგან მიიღებენ ტაში გავამხნევოთ თუ გვეზარება ძალიან ხო ამ ფიცხად გადადის ხო და აი ამ ლოდინის გამო ზუსტად ეპარებათ დრო და ჩვენც ვერ ვხედავთ სანახაობრივ ბრძოლას. გიორგი ხეს ძალიან დაბლა უშვებს შეტევის დროს და ის ზუსტად აი ისევ გადავიდა ეს შეტევაზე, მაგრამ ვერ მოარტყა ისევ სულ უკანახელით მოშა. ვერ მოარტყა ისევ სწორი დარტყმა. ეხა ელაპარაკებიან მებრძოლები რინგზე ერთმანეთს. გიორგი ისევ კლინჩი, ისევ კლინჩი. ფიზიკურობით ბევრად ძლიერია. კი, ნამდვილად ფიზიკურობით ძლიერია ეხა ლუკა, მაგრამ ეხა ტექნიკა ბევრად აკლია გიორგიმ. გიორგის უფრო რაღაც ტექნიკურობის ხარჯზე თითქოს აბრუნებს ხოლმე, როცა ზურგით არის საბურავებთან. ძალიან პასიური ჩხუბი მინდის ეს ფილოსოფია გამოიჩნევა სიფრთხილის ბრალი შეიძლება იყოს შორიდან იქნევენ ანუ ძირითადად მთელი ჩხუბი ესეც სურათს უყურებთ რომ შორიდან რამოდენიმე დარტყმა და ისევ გადადის კლინჩი ჩხუბი ხა მსაჯი ლუკას აძლევს შენიშნავს რომ კეფაში უტყამს გიორგის რაც არ შეიძლება და შორამ აშორა მსაჯმა კლინჩს უნდა არიდოს თავი. ო სუპერმენ პანჩის დარტყმის
მოარტყა ის უკანახელობა ძალიან დამაზიანებელი არისო მაგრამ გავიდა რაღაც შოუს ელემენტები შემოგთავაზა გიორგი მაგრამ ისევ კლინჩი ისევ ფიზიკურობის ხარჯზე კლინჩი და ისევ იგივე სურათს ხედავთ რაღაც გიორგის დაღლილობა აქტიურობა შეეწყოთ ნამდვილად მაგრამ შეიძლება ისევ რაღაცას შოუს ელემენტს უმზადებდეს გიორგი ლუკას თავიდან ეს დაღლილობა მეგონა მოუტყუდი და ეხა თითქოს აქტიურობა უმზადებს რაღაცას აი წინაფრენ ჯებები გიორგი მუდა ამუშავოს და გაატარებს Да, მესამე რაუნდი გადაწყვეტს ვინ უფრო ბევრს იაქტიურებს. მესამე რაუნდში უნდა მოინდო. ძალიან პასიური ჩუბი მიდის ამ ნამდვილ ჩუბში. აბა, ცდილობენ აშკარად ბიჭები აშკარად და აი კარგად აის ოვერჰენდი არ ჭიდება გიორგის საერთო კაჭიდან. გააქტიურდა. გამოდენიმე დარტყა გაუტარა გიორგის. პოზიცია მოუგო გიორგიმ ტექნიკურობის ხალხს და დავიდა კლინჩში, მაგრამ ჩემ და გასაკვირად ეხა გიორგი აწვევა ლუკას კლინჩში და საკმაოდ კარგად აის, მაგრამ ყვილად დაიყება და ერგიას და ხაჭავს გიორგი. ცოტა ახლოს უნდა ყოფილიყო. ვიდი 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 სპორტული თვალსაზრისით შევხედოთ სწორად მუშაობს. სულ შეტევაზე უნდა გადავდეს. ეს რაუნდი ძალიან ბევრს გადაწყვეტავს ორივე მებრძოლისთვის. ძალიან ბევრს. ნამდვილად ძალიან ბევრს გადაწყვეტავს. შეიძლება ბრძოლაც კი მოაგებინოს ამ რაუნდმა. ეხა ორივე მებრძოლი გას. აი მოხდა და ისევ კლინჩი. ეხა ისევ შემოუტრიალ და თავი დაუჩა. ისევ დაიცნენ მებრძოლები. ადეკ. ეს დაცემაც. ორი. ნოკაუნს უთლის ლუკას, არ ვიცი რა მოხდა. 6 ნოკდაუნმა უკვე შეიძლება და ქულის დაკლებამ ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება რომ გადაწყვიტოს უკვე ამ ჯგუფში ისევ დაეცა ლუკა დამთავრდა დავახლევოთ ბიჭები ახლა უკვე ნამდვილად არ ვიცი ვინ გაიმარჯვა ნახოთ საჯები როგორ გადაწყვეტლობას მიიღებენ მაგრამ ძალიან ახლო ჯგუფი იყო ის ორი რაუნდი და ეს ნოკდაუნის შემდეგ ალბათ გამოვაცხადოთ გამარჯვებული. ამ თანაბარ ბრძოლაში გამარჯვებულია გიორგი ზვიადაური. როგორც ვარაუდობთ, აი საჯმა რო დაუთვა ნოკდაუნში რო ჩაეთვალა ლუკას, აი მაგით წამოიღო ეს ბრძოლა და გაინაგდა. გაიმარჯვა გიორგი, მიულოცოთ მას. შემოგვემატა მგონი კიდე ერთი ჩხუბი. ოღონდ უნდა გადმოვიდე, მეც უნდა გადმოვიდე, ცოტა დაწაფულობა მიყვარს მე დაწაფულობა. მოდი ჯერ მებრძოლებს მივხედოთ, ჩვენ მოგებულს მივხედოთ. აბა, როგორი გრძნობები? მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში, ბოდიში გუშინ რომ ვიჯლოყინე და დავიბერი და ვერ გესაუბრეთ ნორმალურად. ძალიან დიდი მადლობა, მოდი მადლობები დავიწყო და მადლობები დავამთავრებო. მადლობა ღმერთს რომ ასეთი შემაძლებინა და გამომიყვანა ჯოჯოხეთში. შევძელი ღვთისმყოფელობით გამარჯობა. მადლობა ჩემს დეიდაშვილს რომ გვერდით მიდგას და არ წყვეტს ჩემს განხნევას. მადლობა ორგანიზატორებს რომ ისე მომცეს შანსი რომ გამოსულიყავი და ელემენტარული მაინც მეჩვენებინა არჩემილია და თქვენს მადლობა. ვიყვარხართ დედასფისაურ მართლა.
Mainz patrivi unda oțetrobičebi gamovidnen, tavisi žilka gvačvenes, da Hiltatmani ar gaiketes da ecadnen ro sanahaoba ečvenebina čventus. Erti tsamie ugats ak satkmeli. Su gamorcha, beori mokhla zanamogido, chemo tsina agmnekes mahdidi pativisema, magari biči khale tsarmatebi, mara revanshe tugine davilaparaqos mao. Arse garis problema, gena ar miqo me es bzola. Tsarmatebebi orive me bzos. Ekha kide chven აგებულ მგელს მივხედოთ. Რა, უკვე მეორე ჯგუფი რაღაცა არ მიგდის, რა გაკლი აბა შენია. დიხანია ნიჭმო. ჯერ პირველ რიგში მოგესალმებით უყველას, დამსრე საზოგადოებო. რავი, კლებით. რავი, ცოტა დიხანია, მაგრამ დიხანიაც რავი, ცოტა გამოვასწორე, მაგრამ რავი, ვერა ალბათ რა, ისე როგორც საჭირო იყო, მაგრამ პატივისცემა ჩემო წინ აღმდეგეს. Ai guliani adamianie, venat fari guci gagzelo sese. Rauiți, da, și ochte, vic ideea, rau și izlibac, ide și ochte. Aruiți. Argi, are probleme. Imedima, QR dișeb, da, da, gubrum de biu, prozilier, da, uprosa na haoba zguacione. Aki da și ani secundanti, ha? Ca o ide situi, treaba la situi. Salme bit, oela, smel, Luca Sharmazani și Lis, m-au mevar tengo Sharmazani și Lis, odsta orit lispici. Კახეთიდან, კახეთში დაბადებული გაზრდილი. Სურვილი მაქვს მეც ჩხუბის. მაგ ბიჭთან რა ქვია სახელი? აღარ მახსოვს. გიორგი ხო რა გვარია? გიორგი. გიორგის ვია დაურთან, მინდა მე ჩხუბი რა, თუ დამთანხმდება. ვიჩხუებ მაგ ბიჭთან. აუცილებლად მა. კასი, კასი, დღეს გამოწვევების დღეა. ძალიან კარგი, მოდი. Daisoenos mebrzolma da chven autsileblat ganvekhilavt kven brzolas madloba come in eventi brzola iseo shishveli khelebit didi bodi shipit ori chkhubis mere didi tkhovna ikneba ar daishalot arsad ar tsakhvidat imetoro ragatsa unda gachvenot kidevas da ragatsa gamotsva chvens unda gavaketts ekha kide gamvatskhat bro mebrzoli Ted Kutheshi, Zaza Gabunia! Გადავედით მეგობრებო ჩვენ ივენთის ბოლოს წინა ბრძოლაზე ეს ბრძოლა გამართება 50 კილოგრამში Ზაზას მოწინააღმდეგე კი მებრძოლი შავ კუთხეში მაგა ხანგოევი შემოგთავაზებენ ა და გაზაბული პრესკონფერენცია ჰქონდა გუშინ ამბილად ჩვენს სპორტსმენია როგორც ვიცი გავახნევოთ მიტები ისინი იბრძვიან შიშველი ხელებით 80 კილოგრამ ტონით კატეგორიაში ძალიან კარგი სანახაობა იქნება ჩემი გაზაბული ცოლა შემოგთავაზებენ ისინი კონტენდერები ისინი ბრძოლა ჩააბარა 80 კილოგრამი დედის პირა ნამდვილად რომ რამოდენ ამდაფი დაიწყებას პირველი რაუნდი ძალიან გავახნევთ ბიჭები აი აქიშება ჭახაჭოხი ჩემია კი მაინტერესე ო რა კარგი დარტმა გაუტარა ეხლა მაგამ მაგამ კარგი ძო ისე ძალიან კარგ შეტევებზე გადადის მაგა მართლა მაგაზმან ასეთი ბრძოლას არ ველოდი და ძალიან გაგაგოდი ნამდვილად მაგრამ წამოვიდა ისე ფუქსე ეს ნოკდაუნი არ ყოფილა დაუცდა დიდი ალბათობით მაგას კიდე ძალიან კარგი კრივია კი ძალიან კარგი დარტყმები დაახვედრა ეხლა მაგამ არ გათეიშოულებს სტრაფი ბევრად სტრაფი ხელიც აქვს ჯები ოვერჰენდი ზუსტად ამ კომბინაციებს ამუშავებს ეხლა მაგა მაგრამ ზაზას ჰუკები ძალიან საშიშია ჩემი აზრით. კაპი დაუვარდა ეხლა ზაზას და გრძელდება ისევ ეს ორთაბრძოლა ძალიან
ძალიან კარგი მაგარ უნდა გათამამდეს არ უნდა გათამამდეს ისევ კარგი ორიანი კარგი მარცხენა ჰუკი და კარგად გადავა და ეხა მაგა შეტევაზე კლინჩი არიან მებრძოლები მაგრამ ძალიან აქტიური კლინჩია არ უნდა დაიღალოს მაგრამ კარგად ემუშავა კარგად აწევა ეხა და გასუნდა ძალიან კარგი და ძალიან კარგი მაგა ამუშავებს ამუშავებს ნამდვილად მაგრამ მინდა ზაზას არ დაუკარგო ძალიან ძლიერი დარტყმები გაატარა და ძალიან კარგად აიტანა ეს დარტყმები მაგრამ რა თქმა უნდა დაუბრუნა დაუბრუნა ნამდვილად მაგრამ ეს დარტყმები ზაზაზე აუცილებლად იქონიებს ზეგავლენას იმიტომ რომ შიშველი მუშტებით არის ნამდვილად ჰემატომები უკვე ეთყობა და აი მე მე მაგალითად ძალიან მიყვირს ეხლა ზაზა როგორ დგას ფეხზე ძალიან სუფთა და ჩაჯენილი დარტყმები მოხდა ნამდვილად აი მე ამ უკანა სულახოთ სუტოჭკაშია ისე ანუ მართლა მიყვირს როგორ დგას ზაზა ისე რომ არც ერთი ნოკდაუნი არ აიჭი და ზაზას ბრავო აი ამ დარტყმების შემდეგ და დაუთავარი ფერი კი კი მეც დავინახე რომ სახეზე ნამდვილად შეეტყო ზაზას რომ ნოკდაუნში იყო მაგასგან ნამდვილად მინდა ვთქვა რომ არ ველოდი ესეთ კრიუს ესეთ აი ისე აქტიურად გადავიდა მაგა შეტევაზე და მეორე დაუთავარი რაუნდის დამთავრება რაუნდის დამთავრებამდე მაგამ მაინც მოასწრო რიო ბიჩს მაგათი ძალიან კარგი ბრძოლა გვანახეს პირველ რაუნდში მეორე რაუნდის მეორე რაუნდის მოლოდინში პირველი ძალიან ძალიან კარგი პირველი რაუნდი ჩატარდა მაგას ფუტბოლში შეხო სუნთქვაზე მაგრამ ზაზას კარგი დაღლილია თან კი კი ძალიან ბევრი დარტყმები აიტანა მაგრამ არც ერთხელ არ გვინახავს ზაზა რინგზე დაცემული ძალიან ბრძოლი თავისთვის ნელა უნდა მიყვა. ნახოთ და აი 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 რა კარგი დარტყმა გაუტარა ეხა ზაზამ. მაგრამ ესე რომ ვთქვა არ შეიმჩნია მაგამ ეს დარტყმაც გრძელდება ისე ორთაბრძოლა. კი ძალიან ძალიან ესე რომ ვთქვა ძალიან კარგი ორთაბრძოლა მებრძოლები არ ჩერდებიან. თითქოს მაგას დარტყმის ხარისხი დაეკარგა დაღლილობაში. შეიძლება მაგრამ ნახე რა კარგი ჰუკები გაცვალეს მებრძოლებმა ერთმანეთში. ისევ მაგაა კლინჩი ნოკაუტზე ჟებს ნოკაუტისთვის არის გამოსული ნამდვილად აი ბოლომდე მიყვება ნამდვილად ბოლომდე მიყვება ბოლომდე ეძებს ხმას აი რა კარგი აფერკათი იყო ძალიან კარგი აფერკათი იყო მაგა შესრულებით მაგრამ აი ესეც რა კარგი ოვერენდი მაგრამ ზაზა როგორ უძლებს უბრალოდ ამ დარტყმებს როგორ უძლებს ძალიან იყოს არც ერთხელ არ დაცემულა ზაზა კიდევ ერთხელ უძლია ისევ დგას ზაზა ძალიან მებრძოლი ბიჭია ეთყობა პატივისცემა მინდა გამოხადოს ზაზას ძალიან ბევრი სუფთა და ძლიერი დარტყმების შემდეგ არც ერთხელ არ დაეცა რინგზე მაგრამ ვიგებოდა ფეზე ჩემი აზრით მე ეხლა უკვე ვფიქრობ რომ მაგა ფსიქოლოგიურად არ გატყდეს რადგან ძალიან მაგარი დარტყმები გაუტარა და ვერც ერთხელ ვერ მოახერხა ზაზას რინგზე დაგდება მაგრამ აი აი რა კარგი რა კარგი ორიანი ჩაუსა ეხა მაგრამ ისე უკანახელს ძალიან კარგად ხმარობს მაგა აი ისე მეგობრებო ისე კლინჩი გადავიდა ეხა ოთავზოლა უნდა მაგრამ მეტოქეში არ გაუმართლა მეტოქეში არ გაუმართლა ნამდვილად არ ეთიშება არ გესმის ეს ბიჭი ქვადარკინა ქვადარკინა ნამდვილად ეხა ან გაოცებული ვარ ნამდვილად ვერ უბრალოდ ვერ მალავ ჩემ გაოცებას ამდენი ორი რაუნდის განმავლობაში ძალიან ბევრი სუფთა ძლიერი დარტყმები შიშველ მუშზე გაატარა და არც ერთხელ არ გვინახავს ის აი ეს არის მებრძოლის სული ძალიან მაგარი ბრძოლა დავამხნევოთ ბიჭები დავამხნევოთ ნახოთ აბა მესამე რაუნდი როგორ წავა პატივის ემა ორივე მებრძოლს ძალიან ლამაზი და კარგი ნახოთ როგორ შევადარიგე ის მინიმუმ My heart no blood. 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 My heart no bl
Ai, ai, ise, rabao, ძალიან კარგი. Ძალიან კარგი დარტყმები გადაწყდა რა. ჩამს. უბრალოდ ანუ არი ჩდევ ზაზა ამ დარტყმებს. ანუ ეს ანუ საიდან რანაირად ვერ ხვდები, მაგრამ ამ ადამიანს რკინის დარტყმა. აი, რამდენი სუფთა დარტყმა გაატარა. Ძალიან ძლიერი დარტყმები, მაგრამ უბრალოდ არ აინტერესებს ზაზას ეს ყველაფერი. ოკეი, ოკეი. კიდე შეჭა მომეცი ერთ დარტყმა. აი, უბრალოდ ან ფერზე როგორ გას, ეხა ძალიან უკვე. ჩემი აზრით უკვე უნდა გა. ანაი, არა, მე ვფიქრობ რომ ეს ბრძოლა არ უნდა გაჩერდეს. ზაზას უნდა მიცენ ბოლომდე დამთავრების საშუალება. ისევ ფეხზე დგას. ზაზა ისევ ფეხზე დგას. არაინტერესებს მაგას და. ზაზა უნდა დაუბრუნოს დარტყმა. არაინტერესებს არანაირი დარტყმის სიძლიერე. როგორი დარტყმა მოხდება მას? არაინტერესებს. ზაზა მაინც ჯიუტად ფეხზე დგას. უბრალოდ ხელის რომ მოიქნიოს, კარგი იქნება. აი, უბრალოდ აი, ძალიან გაოცებულია. ზაზა ისევ ფეხზე დგას. სრული დომინირება მიდის მაგას. სრული დომინირება მიდის და ვფიქრობ, რომ გააჩერა. მიულოცოთ მაგას ეს. დასრულდა, მეგობრებო, დასრულდა. ძალიან მაგარი სანახაობა შემოგთავაზეს ბიჭებმა, თავი არ დაინდეს. იბრძოლეს შიშველი მუშტებით და გამოავლინეს თავიანთი ძალიან მაგარი ხასი. ფორმალობა არის ის, რომ მაგა დღეს გამარჯვებულია, მაგრამ ჩემი აზრით დღეს პირადად ჩემი გული ზაზამ მოიო. საჩთან ბრძოლა. ძალიან მაგარი ბრძოლა ჩაატარა. მარცხის მიუხედავად მე დღეიდან მისი პროფესიონალი მოძებნა. მისი გული შემატკივარი შეიძლება გავხდე დღეიდან. ძალიან დიდი პატივისცემა ორივე ბრძოლს, მაგრამ ზაზას განსაკუთრებით. და ამ ბრძოლაში გამარჯვებულია მაგა ხანგოლი. მიულოცოთ. ნამდვილად მიულოცოთ მაგას დამსახურებული გამარჯვება. მაგა გილოცა მოგებას. ძალიან სანახაობრივად იჩუბეთ ორივე. მითხარი შენი გეგმები. მითხარი შენი გეგმები. რავი, შემდეგში მინდა რომ კიდე უფრო კარგი ბრძოლები შემოგდო. შიშველი მუშტებით აპირებ კიდევ ჩხუბს. დაიყვანეთ. დასი, მივესალმო, დაი კაცი. ასეთები გვინდა გამაში. ბეური! შენ მეგობარო, შენ ამ ტანობას და მებრძოლს უსაღო. მითხარი, შენი აზრით რა დაგაკვდა ამ ბრძოლაში? მომზადება გამაქვს. აო! მომზადება გამაქვს. საყვარსად. არ მომემზადე რა. მაგრამ მაინც კარგი ჩხუბი იყო ჩემი აზრით. საგაიფო. ორივე გამაში. მეგობარო. შენც და შენც ორივე ხართ გამაში მიღებულები. მიულოცოთ ბიჭებს. ძალიან მაგარი ბრძოლა. ძალიან მაგარი ბრძოლა. ბიჭებო. აი ასეთი ბრძოლები უნდა ჩაატაროთ თუ გინდათ რომ მიიღოთ გამას ხანგრძლივი კონტრაქტი. გილოცოთ. გავაგრძელოთ მეგობრო. ეხლა კი მეგობრებო. დღეს ხოვიძახი შიშველი მუშტების და გამოწვევების დღეა. ძალიან მაგარი სტუმრები გყავს. ძალიან მაგარი სტუმრები გყავს. გიორგი ახალგაზრდა ჩვენს რიგზე. შევეგებოთ. რისით მაგინდა გიო, გამარჯობა. გამარჯობათ ყველას. პირველ რიგში გამას დიდი რესპექტი ჩემგან და ჩემი კომუნიტისგან. რამოდენიმე კვირის წინ დაუდე ტრეკი ალექს ფუსი რაზმაძეზე, რომელთანაც მინდა ჩხუბი და ყველანაირად ვთქვიობდით, ხმა მიგვეწუნა, მაგრამ არ გამოდის კონტაქტზე და ამიტომ აქედან ვიწევ და მინდა რომ შიშველი ხელებით ვეჩხუბო, როგორც ქუჩაში გავლახავდი, ეგრე მინდა რომ რინგზე გავლახო. და კიდე ერთ ვიტყვი, ნებისმიერ წონაში თუ გინდა 14 კილოგრამში ვიჩხუბოთ, არა აქვს მნიშვნელობა, ლიჟბი აქამდე მოდი და გვირდები რომ 30 წამში გაგიშვებ სახში საწრაფოს მანქანით. მადლობა. ძალიან სასიამოვნო გიო, ძალიან სასიამოვნო. შენი გამოწვევა მიღებულია და ველოდებით ალექსის პასუხს. ნახოთ რა პასუხი გაქვს ჩემს. იმედია, არ შეუშინდება გიორგის და გამას და კონტენდერ ლიგის საბურავობის რინგს და მოვა ჩვენთან და იბრძოლებს. ნებისმიერს, ვისაც რაიმე კონფლიქტი გაქვს, შეგიძლიათ მოხვიდეთ აქ.
და იბრძოლოთ ჩვენთან, ჩვენ ამის მოხარულები ვიქნებით. ახლა კი მინდა გამოვაცხადო დღევანდელი დღის მთავარი ბრძოლა. ჩემი და დარას შეხედულებით ეს ბრძოლა უნდა ყოფილიყო დღეს მთავარი ბრძოლა. Da, ratom, amas mgoni biçebi gvaçvenebem tviton, me cinastar ar visaubreb. Mebrzoli tetr kutxeshi. Data Ushkrutiani! Gamodi chveni uetis borol brzolis pirveli monatsile. Es brzola gaimarteba 70 kilogram kategoriashi shishveli khelit, katmaun. ნახოთ აბა main events თუ main events გამართლებენ ბიჭები და დათას კუთხეში მებრძოლი შავ კუთხეში ავთო ოჯახიშვი შევაგებოთ აბა დათა მუშკუდიანის კუთხეში ხედავ 75 კილოგრამის გამას ჩემპიონს ზურაბ უკვანს და ნახოთ როგორი მწვრთნელია მოჭუბარი Dashi! Ეს ბრძოლა გაიმართება 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. გავამხნევოთ ბიჭები! ნახოთ ორი ათლეტური ბიჭი. დღეს ისინი იბრძოლებენ შიშველი მუშტებით და კიდე ერთხელ მივესალმოთ შიშველ მუშტებს. კონფერენციაზე გამოჩნდა ბიჭების დუფი. აი, ბრძოლაში გამოჩნდება იმედია, არ ბრძოლას შემოგთავაზებით. ნახოთ როგორი დაპირისპირება იქნება. დაძაბულობა იქნება main event-ი. ძალიან კარგი ბრძოლა. ვფიქრობ, რომ იქნება. ერთმანეთს პირისპირ მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე წამიაც შორებს მათ ერთმანეთის დაჩეხვიდან ესე ვთქვა. აი, დაიწყო პირველი რაუნდი, კარგად მოძრაობს დათა. კარგად მოძრაობს, სერიოზული უკან ფიქრობ, რომ ავტო ფიზიკურად უფრო ძლიერია და ეს მას ერთი შეხედვითაც ეტყობა, მაგრამ აი ძალიან კარგი ორიანი მოარტა ეხა დათა, მაგრამ კარგი ჩხუბი მიდის, კარგი ჩხუბი შემოქმედის ბიჭი, რა ტექნიკური ეტყობათ გამოცდილება, ეტყობათო სპორტსმენები არიან. აუ! უკანა მივიდა დანიშნულების კარგის ეხა თუ უნდა მიყვეს და იპოვოს ფინიში, მაგრამ დაკავებს დათა, ეხა უკვე პირიქით ავტოს მოხდა, მაგრამ ავტო არ შედგება. ეხა მაგრამ დათამ და ავტომას ორივე დარტყმები ძალიან კარგი დარტყმები მიიღეს, მაგრამ ორივე დარტყმები შეჭამეს, ესე რომ ვთქვათ. რა უჩქათი არა, მოიხდა კარგად. ძალიან კარგი დარტყმები გაუტარა ეხა დათომ ავტოს. მაგრამ ეს ინტერესებს ავტოს. როლთ ავტო ფიზიკურად აშკარად აშკარად ძლიერია ნამდვილად. დათოზე ხა პირველ ნომრად მუშაობს დათა. ნახოთ უკანა ხელს უნდა აი ჯებებს კარგად ამუშავებს დათა ავტოზე და აი ამ უკანა ხელს უმზადებს პირველივე წამებზე გამოჩნდა ეგრევე მოიქნია ავტო. ოვერჰენდია ალბათ მისი მთავარი კოზირი ამ ჭუბში. და რომუარ ისე აი ძალიან კარგი ჯები იყო და გზელკიდურებს დათა ძალიან კარგად იყენებს ავტოს წინა ამდე. დათა ძალიან ზუსტია. კი, ძალიან ზუსტია და ანუ გამოზომილ დარტყმებს აკეთებს, ესე რომ ვთქვათ, ავტოსთან შედარებით ერთნაბი საძლევს ზედმეტად. კლინჩი გადაუნდა და კლინჩი ვერ ჯობნის დათა ავტოს, რადგან ფიზიკურად აი რა კარგად აუშავა და ეხა აი ეს უკვე არალეგალური დარტყმა იყო და მსაჯმამ შენიშნეც მიცა. დათა გადაუდა ისევ შეტევაზე. კარგად წავიდა დათა შეტევაზე და პირველი რაუნდი. დასი ძალიან მაგარი პირველი რაუნდი. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო და პირველი რაუნდიც თან ლამაზად ჩხუბობენ აშკარად. პირველი რაუნდიც ძალიან სწრაფად გაგვეპარა ესე რომ ვთქვათ. ბრძოლაში მეორე რაუნდში მეორე რაუნდი დაიწყო და ისევ აქტიურად მოძრაობენ ბრძოლები. ავტო კარგად მოძრაობს. დათა ვფიქრობ, რომ ელოდება ავტოს, რომ ფეიქ ჯებებს იყენებს ორივე და
ფიქრობ რომ მათი აი აი ზუსტად ეს არის აი კარგად აი ზუსტად იყოს ხა მაგრამ ავტო ფიზიკურობი ჯაზზე ისე პრინჩი გადავიდა და უჭირავს კარგად ავტოს მასში ხდება რამდენიც კარგად დაუნახე ყველა ყვაში გაარტყა რომელიც კარგად გადავიდა შტოაზე მობილიზებულად აი კიდევ ჯები ისე ჯებები ძალიან კარგი აქვს დათას ავტოსთან შედარებით კი სტრაფიც აქვს და კარგადაც ამუშავებს შეტევებს უშლის შეტევებს უშლის ავტოს თავისი ჯებებით რაც ძალიან ჭკვიანურია ესე რომ ვთქვათ ბევრი მებრძოლი იყენებს ამ ხერხს იმისთვის რომ თავის მოწინააღმდეგეს შეტევები ჩაახშოს და ნახოთ ეხა რას შესთავაზებს მას ავტო აი აი რა კარგი ორიანი მომზადა ეხა აი ავტო ჩემიაზე ახლა კლიში და ეხლა უნდა მიაქროს აი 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 ეხა გადავიდნენ ესე რომ ვთქვათ ჩეხაობაზე გადავიდნენ მებრძოლები ხელებ ჩამოშვებული ერთმანეთს სახეში ძალიან მაგარ დარტყმებს უსვნენ აი ეხა ხელის დარტყმა კარგად იმუშავა ავტო რაღაცაზე გააფრთხილა ეხა საჭმაო აი წარბი გაუსწრა როგორც დავინახე ეხლა ავტოს და ძალიან კარგი ჯები გაუტარა ნახოთ ალბათ მაგრამ თუ იმოქმედებს ბძურაზე ავტოს კარგად უჭირავს ეხა დათა ფიზიკურობის ხარჯზე და კარგად უჭიროს მაგრამ ზიანს დიდად ვერ აყენებს კლინჩი მაგრამ რაღაც კეფაზე კიდევდა დათა ხელს ჩემიზით კეფაში რაც უდი დარყვა მოხდა და აი აი სუ ისევ კი ნამდვილად ზუსტი დარტყმებია დასი ესეთი ბრძოლა ნამდვილად ისახურე ჩატრო ბრძოლა ის მეორე რაუნდი გადაც გამოვიდა დათა ზიანს მიაყენა ავტოს რაც დიდი იმედი მაქვს რომ ბრძოლის ნახოთ მესამე რაუნდი იწყება და რა შეთავაზებენ მებრძოლები ერთმანეთს. ავტო უნდა ამუშავდეს და გადავიდეს ახლოჩკულად არაფერი. აი აი ზუსტად ზუსტად აი ეს და არაფერი. ფიქტი იყო ეხლა ეს ავტო შეძლებს და მაგრამ დათო ძალიან კარგ დარტყმებს უზრუნე. ძალიან კარგ დარტყმებს. ეს არის არ ყოფილა ნოკდაუნი უბრალოდ ხელის კრის შემდეგ დაეცა დათა ავტოს სამი რაუნდი მოაგდა როგორც საჯებზე ისე მოქმედებს ხოლმე სამი რაუნდი და შეიძლება წაიგოს ნახოთ სამი რაუნდი ძალიან მაგარი სანახაობა შემოგთავაზეს ბიჭებმა მესამე რაუნდი განსაკუთრებით ძალიან კარგი სანახაობაა თავსამზოდავე მებრძოლები იმისთვის რომ კარგი სანახაობა გვაჩვენონ და დათა ძალიან კარგ დარტყმებს უტარებს ისევ გადავიდა პირველ ნომრად დაიწყო ისევ დათა მუშაობა ჯებებით გადადის ტანში ავში და ნახოთ როგორ შედეგს მოუტანს ეს მას. არ დაგიმალავ გიორგი და მე მეოთხე რაუნდსაც დიდი სიამოვნებით უყურებდი ამ ჩემს. კარგი შემოთავაზება, მაგრამ ეს ყველაფერი ხომ იცი რომ საჯებზია დამოკიდებული. ახლა ჩხუბი მიდის აშკარად. აი ისე ძალიან ზუსტია. მაგრამ ზუსტად ჩანს ნამდვილად რა თქმა უნდა. აი ეხლა უნდა მიაწვეს. აქ კეფაში არალეგალური დარტყმა იყო? არა, ქულა და ეს ავტოს. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ემოციების და განცდების გამო მოუვიდა მას. ძალით არ გაუხრო, ჩხუბიზოს ვერ მოზომა. ძნელია მოზომო. ხა ისეთი ბრძოლა მიდის, მით უმეტეს ძალიან ძნელია, რომ ხა რომელიმე დარტყმა მოზომო. აი და თქვენ ისე გადავიდა. ტასი. მე გადავიდა ჩემს. ძალიან მაგარი ბრძოლა. ჩვენი იქნება გამარჯვებული. ნახოთ როგორ შეაფასებს ჩვენი ლუსაჯები. მეინ ივენტის და დაუვიწყარი ორთა ბრძოლის. ბრძოლები მსაჯთან გამოცხადდით. ამ ბრძოლაში ყვაოს გამარჯვებული. თუმცა ჩემი აზრით ასეთ ბრძოლებში ორივე გამარჯვებულია.
Tashi, Tashi. Hello, South Beach, Bob. Magari Brzoli, Chatarevas. Tam Brzolashi, Tamarjabulia, Tatamushkodiani. Kulabis. Umbraleso. Gamarjoba Rogoria. Zan kargia gamarjoba. Ta gebaze kargia. Didi pativisema chems. Metokhes. Ta. Es mogeba. Es uneba chem zmebs. Sabaceredian sa Georgi Chkaduas. Romlebits arian Amerikashi da male dagvibrundebian. Mohodilevi da. Mohodilevi. Mădlova ყველას. Kargi. Gavoțiot. Are, ar să dar vațilev țelțut șen kide ak unda iqo. Avto. Sago. Eseti chubi kai khani ar minakhvas martsla. Es bolo ori chubi iqo chemtvis ravi sauketes. Simartle rom gitkhra. Da, autos, didi pativis se mi mitrom. Sa e tot ar mi uliau crivze. Da, ar moci de vezi, do isti da. Da, bodi smeșe. Da, si, da, si. Eset concurenția srouțev, smebzo biceps. Da, si carat sulit, smebzo li harzma, o da. Razit cu ea, bă, da, geva și șvel muște, da. Și șvel muște, da, geva sa. Adlova, cu elas. Urzane, bisuis, cu pirule, scoulisa. Muhbei, saulzmo. Este germe iar au vistă n-ar mici hubia, dar arce spingali am coniat hubrebaș. Saul. Pati vise ma așa în ce mga. Race e hiba. Ușa da dagli li vorma pati. Race e hiba. Bogor sa agnișina ce în mazbam. Moci da ubi ca uiți hubrebaș iar mi miria. Scaus. Brzole pșimonat, Elioba. Dar, aui, kide vei trebui să-l gamuva. Dar tu suru ili gekneba, rema ci gama mi-e urat. Șveniere, magram, bicebo. El trebuie să-l gamuva, mi-e da gita. Sam tu harot, șventuiz, da sa bednierot, kventuiz. Moralot, rema ci mi to mau uit hovero, zusta de erti cu ira mem zade vodi. Am istuiz, va hodu at kilos wiklep, diert cu ira și, da. Am ertic cu Irisgan Moglobaci, ce m-ați zmemat, rogor, țina zi au niște nepiruele, si cu Irogamo vedi, gelebis nagrebma, patul și uzliere si nagrebiarian, teliș roma, geapada, oela perici adesro, am ertic cu Irisgan Moglobaci, nu minimum ieseti, pasuhi mai în zame brune vine. Uite, bo, si a hlemac cu Entuis, ori US, ce m-o ctaua zeben, gamas contract, kilo sau tot cu en gamasica. Ai, aseti magari bzolebi im sakhureben zustat am. Alhamdulillah orive mebzols damsakhura. Madloba qeles mobrzanebisvis da madloba chems mebs ro akarian da balishikobe. Gaikharet, gavatsilot bichebi, miulotsot orives gamas kontrakti da geis iketes bichebi iknebian gamashi da chaatareben ai aset sanakhaobi orta bzolebs. Chemi azrit isewe rogorc dghis. Ახლაკი მინდა მიუმართო კომპანიებს ჩვენ ვიდეოებს აქვს ძალიან ბევრი ნახვა პირველ ვიდეოს აქვს 100000-ზე მეტი ნახვა მეორე ვიდეოს 150000-ზე მეტი ნახვა და გთხოვთ შეგვეხმიანეთ მობზანდით და სპონსორეთ კონტენდერ ლიგა ეს თქვენთვის ძალიან კარგი პლატფორმაა არ დაიშავოთ მეგობრებო ერთი რაღაცა აი ძალიან ცუდად მომხვდა მე თვალში და ზოგადად გამაში ვინ ჩუბობს იმა და დაჟე ორგანიზატორებსაც მგონი როგორც ვიცი და აგერ ეკრანზე ხა აი სახება რაღაცა პიროვნება ვიღაც არის რაღაცა და მოუსმინოთ რა უნდა
ქვენს ისე აი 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 გამოჩნდა გამოჩნდა შეხვედ რამდენი მეგობრები ჩვენ დაგვიწოვეთ და დაგიწოვოთ ამომაგრეს ვიდეოს გამას მოჩვენებს მე ვარ ქუჩის მოჭუბარი მთელი ცხოვრება ქუჩაში ვჭუბობ და ქუჩაში ვამტრობ ხალხს და ვიწოვ ლუკას რა იძახის ბიჭი რომ ვარ ქუჩის მოჭუბარიო ძალიან ბევრი სპორტსმენი ყავს და დაეცილი და ჩემი თვალს ეს ნახე მაგრამ ქუჩა მაინც სხვა არა და მინდა გამოვიწვიო ლუკა ქუჩაში ვიჭუბობ და არა გამას რინგზე საბურავში და მოვაწყობ ისეთი იმედი სადაც ვიჭუბებ ქუჩაში წონას მე 60 კილოს ვერ ჩავაბარებ იმიტომ რომ ვარ 70 კილო თუ გაცხობს ლუკა რომ ჩემ წონაში ვიჭუბოთ მაქსიმალურად 20 კილო დავიკლო და შემთხვევით როგორც გამას მოჭუბვისთვის შესაბამისად მოემზადო და ვიჭუბოთ მოემზადო აი ესეთი იუმორისტული პიროვნება შეგხვდა ჩვენ და დათუნა მე მინდა პირადად შემიმოგმართო პირდაპირ კამერებიდან კონტენდერ ლიგაში შეგიძლია მოხვიდე და თუ რამე სტრაკი გაქვს შეგიძლია გამოხვიდე იჭხუბო და როგორც იძახირო ქუჩის მოჭუბარი ხარ აგერ ბიჭებმა რომლებმაც თქვენს რომ ქუჩის მოჭუბრები ვართ გამოვიდნენ და შიშველი მუშტებით იბრძოლეს მაგრამ სად პიტი და სად ჩა რეალობასაც თვალებში უნდა ჩავხედოთ ასე რომ მოდი კონტენდერ ლიგაში გამოდი და იჭხუბე ძმაო ჩვენ მაგაზე პრობლემა არ ეგო და საბოლოო ჯამში არ მე ამ პიტი მაინც გაგლახავთ კარგად